დილამშვიდობისა დღეს 29 ივნისია და განთიადი სტუდიიდან გიორგი მერაბაშვილი და რუსუდან გეჯაძე მოგესალმებით. ყველას წარმატებულ დღეს გისურვებთ. დილამშვიდობისა ძვირფასო ტელემაყურებლებო, გმადლობთ რომ ჩვენთან ერთად იწყებთ დღევანდელ დილას. იმედი გვაქვს რომ მომდევნო საათნახევარს ჩვენთან ერთად გაატარებთ. დაელოდებით და შევხვდებით განთიადის სტუმრებს, რომლებიც რუსკა დამეთანხმები ალბათ საინტერესო თემებზე შეაჩერებენ ჩვენი ერთგული ტელემაყურებლების ყურადღებას. ვიდრე მათ შესახებ მოგახსენებდეთ, ტრადიციულად საეკლესიო კალენდარს შეგახსენებთ. დღეს საქართველოს 60 ქულო მართლმადიდებელი ავტოკეფალური ეკლესია მოიხსენიებს ღირსმოწამე ქაიხოსრო ქართველს ჩვენ წმინდანის შემწეობასთან მფარველობას გისურვებთ. გაცემის დასაწყისში ტრადიციულად სასულიერო პირს უმასპინძლებთ თქვენთან შესახვედრად ემზადება და რამდენიმე წუთში შემოგზანდება სტუდიაში. მღვდელი საბაჭიკაიძე, რომელიც გახლავთ ვაკეში მდებარე წმინდა ანდრია პირველწოდებული სახელობის ტაძრის მღვდელმსახური, ჩვენ კვირას წასაკითხს ახარების შინაარსზე ვისაუბრებთ. ჩვენი სტუმრები იქნებიან ასევე კალალიაშვილი, ფონდის პარტნიორობა საგზაო უსაფრთხოებისთვის გამგეობის თავმჯდომარე და გაეროს ექსპერტი გელა კვაშილავა, როგორც იცით, სტატისტიკის მიხედვით საქართველოში მზარდი ავარიებია დაფიქსირებული და სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ სტუდიაში. მეაბრეშუმეობის განვითარება საქართველოში, ასევე ეს იქნება ჩვენი დღევანდელი საუბრის თემა. სტუმრებთან ერთად გავშლით ამ საკითხს. სტუდიაში კახაბერ ვარდუკაძე, საქართველოს საპატრიარქოს მეაბრეშუმეობის განვითარების ცენტრის ხელმძღვანელი შემოგვიერთდება. და გადაცემის მიწურულს შემოგვიერთდებიან ჰიროტაკე მაედა, იაპონელი ქართველოლოგი და ოქროპირ ჯიქური ისტორიკოსი. ჩვენ ათონის მთაზე ჩატარებული ქართულ-იაპონური ექსპედიციის შესახებ ვისაუბრებთ. ასეთი გახლავთ დღევანდელი გადაცემის მოკლე ანონსი, არ გადართოთ რამდენიმე წუთში სასულიერო პირთან ერთად დავბრუნდებით და გველოდეთ. დროებით. არის წარსული აწმყო და მომავალი და უფრო სწორად რომ ვთქვათ, არის წარსული და მომავალი. იმიტომ რომ აწმყო იმწამს და დადის წარსულში. ეს ჩვენი ნაკლია, რომ დროში ვერ ვჯდებით ჩვენ. ეს ჩვენი ნაკლია, რომ დროს ვერ ვიყენებთ. მე გავოცებული ვიყავი, როგორ აფასებენ გერმანიაში დროს. ვეკითხებოდი, თუ როდის სდგებით ძილის შემდეგ 5-ის ნახევარზე და მერე მიდიან სამსახურში და ზუსტად 6 საათზე იწყებენ მუშაობას. მისე განაწილებულია დრო, რომ თითქოს დღეც გრძელდება და თითქოს ღამეც გრძელდება. ადამიანი, როცა ასეთი კაცრი განრიგი აქვს მას, ის ყველაფერს ასწრებს. საქმეს ვერ ვასწრებო, ჩვენი ადამიანები ამბობენ. ეს იმიტომ, რომ ის დგება 11-12 საათზე. რა უნდა მოასწროს მან? დილის პერიოდში, თქვათ 6-დან 12-მდე, ისე ადვილად აკეთებს ადამიანი, ისეთი מחვილი გონებით აკეთებს, რომ შუადღის შემდეგ უკვე სულ სხვა არის. ჩვენ უნდა დავფიქრდეთ ამის შესახებ, დავაფასოთ დრო. გრძელდება გადაცემა, კიდევ ერთხელ მოგესალმებით ყველას, ვინც ჩვენთან ერთად ხართ და სიამოვნებით წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის პირველ სტუმარს. შემოგვიერთდა ვაკეში მდებარე წმინდა ანდრია პირველწოდებული სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი საბაჭიკაიძე. დილამშვიდობისა, მამა. მოგესალმებით.
მადლობთ რომ გვესტუმრეთ, ჩვენ შევახსენეთ რამდენიმე წუთი ისე როცა მივესალმეთ მაყურებელს რომ მომდევნო კვირიაკეს, ანუ 1 ივლისს საკვირაო ღვთისმსახურებაზე წაკითხული იქნება სახარება ღადარინელი ეშმაკეულის განკურნების შესახებ. და სწორედ ამაზე გვსურს თქვათ წინსწრებად ვისაუბროთ და განგვიმარტოთ სახარების ეს მნიშვნელოვანი ეპიზოდი. დიახ, მოგესალმებით უპირველეს ყოვლისა და მოგესალმებით რომ ძალიან აქტუალური თემა, მნიშვნელოვანი თემა ეს და ამიტომ არაერთხელ გვიწევს ხოლმე ჩვენ საუბარი ამ საკითხთან დაკავშირებით. უფრო მეცაც გეტყვით რომ წლის განმავლობაში ორჯერ იკითხება ეს სახარება კვირა დღეს, იმიტომ რომ ეს თხრობა აღწერილი აქვს სამ მოციქულს, მათ შორის მათეს, ლუკას და მარკოს მოციქულებს. ოდნავი განსხვავებით აღწერენ ისინი ჩვენ მოგეხსენებათ რომ ავსებენ ერთმანეთს. მოციქულები და მათ შორის არანაირი დაპირისპირება არ არის, რაც არ უნდა ეს ერთი შეხედვით შეიძლება მოეჩვენოს ადამიანს, რომ თქვა თითქოს ერთმანეთს ეწინააღმდეგებიან. ისინი მხოლოდ ავსებენ ერთმანეთს და აქედან გამომდინარე იკითხება როგორც მათესაგან, თქვა ეხლა ამ კვირას მათესაგან იკითხება ეს სახარება, სადაც ამ ეშმაკეულებს გერგესეველებად მოიხსენიებენ და ლუკა და მარკოზი მოიხსენიებს მათ, როცა უკვე შემდგომ იკითხება ეს სახარება მოგვიანებით, რამოდენიმე კვირის გამოტოვებით, შემდეგ უკვე იხსენიება როგორც ღადარინელი ეშმაკეულები. აქაც არანაირი წინააღმდეგობა არ არსებობს, ჩემი ძვირფასებო, იმიტომ რომ ეს ორი სოფელი გახლდათ, ეს ორი ქალაქი, ისიც შეგვიძლია ეწოდოს თქვათ რაღაცა მცირე ქალაქები იყო, ფაქტიურად გინდა სოფელი და არ ქვით გინდა ქალაქი. იმ დასახლებას ზოგადად სადაც ეს ორი ქალაქი იყო, 10 ქალაქი ეწოდებოდა რა, ალბათ ესეც გახსოვთ თქვენ სახარებიდან 10 ქალაქეული ეშმაკეულის განკურნებაც ხდება. და ამ 10 ქალაქის ორი ქალაქი გახლდათ სწორედ აი ეს ორი ქალაქი, რომლებიც იყო ღადარა და გერგესი, ნუ ზოგი ღადარინელებად იხსენიებს, როგორც გითხარით, მათე და ესე ლუკა და მარკოს მოციქულები და მათე იხსენიებს მათ როგორც გერგესეველებად. აი ახლა სწორედ ესე ხდება მოხსენება, უფრო მეცაც გეტყვით, მათე იხსენიებს ორ ეშმაკეულს და მოგვითხრობს აი სწორედ აი ამ კვირის სახარებაში რომ ორნი იყვნენ ეს ეშმაკეულები, ლუკა და მარკოზი ახსენებს ერთს. არც აქ არ არის წინააღმდეგობა, მინდა გითხრათ რომ განმარტებლები განგვიმარტავენ რომ ორნი იყვნენ, მაგრამ მათ შორის იყო ერთი უფრო დომინანტური, ერთი იყო უფრო განსაკუთრებულად აგრესიული და ამიტომ იმ ერთზე, რომელმაც უფრო ალბათ ყველაზე მძაფრი შტაბის-წილება მოახდინა, ვთქვათ, ხოლო ის ერთი ახსენეს. ხო, ის ერთი ახსენეს განსაკუთრებულად, იმიტომ რომ ის იყო ასე ვთქვათ წამყვანი და ნუ მასე იყო დამოკიდებული უფრო. ვინ არიან ეს ადამიანები? სხვა შორის აი მინდა გითხრათ და აი თქვენ კარგი აქცენტი გააკეთეთ და მინდა რომ აუცილებლად გაუსამოს ხაზი, რომ ალბათ მნიშვნელოვანია რომ წინასწარი იყოს ვთქვათ განმარტებული და ნათქვამი მოწმუნე ადამიანებისთვის ეს ძალიან აქტუალურია. ის სახარება, რომელიც კვირას უნდა იქნას წაკითხული. ჩვენ მაგალითად ტაძარში ესეთი ტრადიციაც გვაქვს, რომ ყოველთვის კურთხევას ვაძლევთ, კურთხევა აქვთ ზოგადად წინამძღვრისაგან მრევლს, რომ აუცილებლად, როდესაც მოდიან კვირას წირვაზე, დილით დასასწრებად წინასწარ გაეცნონ სახარებას და წაიკითხონ მისი განმარტებაც. და ჩვენც ვცდილობთ, რომ თქვა რაღაცა ჩვენი ტაძრის საიტი გვაქვს გაკეთებული Facebook გვერდზე, სადაც ვცდილობთ ხოლმე რომ დავდოთ აი ეს განმარტებები წინასწარ, რომ მრევლს ქონდეს და რა საჭიროა მამოს წინასწარ განმარტება? რატომ? იმიტომ რომ როდესაც ადამიანი წირვაზე მოდის, იყოს ბოლომდე მომზადებული, რა მსახურებას ესწრება. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ახლა სახარება ეს საკვანძო მომენტია, ხო, ვთქვათ, წირვის განმავლობაში. ხო, ახლა შემთხვევით ხო არ ხდება სახარებისეული საკითხების შერჩევა, ხო? სასულიერო პირიც მერე ძირითადად წაკითხული სახარების მიხედვით აკეთებს აქცენტს თქვა თავის ქადაგებაში, ხო? ამიტომ აი ადამიანი, რომელიც მოდის მომზადებული უკვე წინასწარ თქვა, მრევლი, რომელმაც იცის და გაცნობილია ეს უკვე სახარების საკითხავს, ხო? უფრო გააზრებულად ესწრება შემდეგ უკვე მსახურებას, და ამას დიდი მნიშვნელობა აქვს. ზოგადად ახლა სულ ამბობთ ხოლმე რა და მე მიყვარს ხოლმე ხშირად თქვა, რომ სახარება არ არის ის ციგნი, რომელიც შეიძლება თქვა რომ წავიკითხე. სახარებას ვერ წაიკითხავ ვერასოდეს. რამდენჯერაც არ უნდა წაიკითხო, იმიტომ რომ სახარება ამ უწურავის სიბრძნეა, ეს ღვთის სიტყვა,
სახარებას სულ უნდა იკითხო ეს ცხოვრების წიგნია, რომელიც შენ ყოველ წუთს და ყოველ წამს და მთელი ცხოვრების განმავლობაში ყოველდღიურად გჭირდება. ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ გააზრებულად კითხულობდეს სახარებას და ის შენში შემოდიოდეს. სახარებას კითხულობ შენ მაშინ, როდესაც მისი წაკითხვის შედეგად შენი ცხოვრების წესი იცვლება. წინააღმდეგ შემთხვევაში შენ ეცნობი სახარებას. დიახ, ხოლმე ეცნობი და რაღაც ინფორმაციას ღებულობ ახალს. და თუ შენ ცხოვრებას ცვლის, თუ შენში შემოდის, შენ ცხოვრებაში შემოდის და თუ შენ ღმერთი გიყვარდება, ღმერთთან უფრო მეტად ახლოს მიდიხარ და იცვლება შენი ცხოვრების წესი კიდევ ერთხელ ვიტყვი, ხო, ესეთ შემთხვევაში შეიძლება ითქვას, რომ შენ სახარებას ნამდვილად კითხულობ და ნამდვილად ტყუილად არ კარგავ დროს. აქედან გამომდინარე, კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც მორწმუნე წინასწარ ეცნობა სახარებისეულ საკითხავს, შესაბამისად ცდილობს, რომ გაეცნოს წმინდა მამებისეულ განმარტებას, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ სახარებას განმარტება ჭირდება, იმიტომ რომ შეიძლება სულ სხვადასხვანაირად გაიგო და ალბათ უცნაურია, ხო, რომ ეხლა რა ჯურის სექტაც არ არსებობს და უამრავი ვთქვათ რაღაცა მიმდინარეობა არსებობს, ხო, შიდა ქრისტიანული კონფესიებს გულისხმობ ამ შემთხვევაში, რომელიც ეფუძნება ზუსტად იმ სახარებას. ერთი და იგივე სახარებას ყველა, ხო? უცნაური. მართლა რა უცნაურია, ხო, როგორ შეიძლება რომ ერთი და იგივე წიგნი ეჭიროს ყველას და ყველა ამტკიცებდეს ერთმანეთს საწინააღმდეგოს, მაგრამ აი ფაქტია რომ ეს ხდება, ხო? აქედან გამომდინარე, ალბათ ხვდებით, რომ აუცილებელია იმ ღვთივ გამბრძნობილი მამების მიერ მოცემული და მოწოდებული განმარტებებით ვისაზრდოოთ, რომელთაც უფალი თავად ეძრახებოდა და ეუბნებოდა თუ როგორ უნდა განიმარტოს ეს ხოველი. და ესეთ შემთხვევაში მორწმუნე უკვე მოდის მომზადებული და შესაბამისად ჩვენ სულ ვაკეთებთ აქცენტს, რომ ადამიანმა არ უნდა იაროს ტყუილა ეკლესიაში. ადამიანის სიარული უნდა იყოს მისი სულიერი ზრდისთვის. თუ ადამიანი კვირიდან კვირამდე, ქადაგებიდან ქადაგებამდე, მსახურებიდან მსახურებამდე არ იზრდება სულიერად, მაშინ ფუჭია მისი სიარული და უნდა გადახედოს მან თავის ქრისტიანობას და თუ კი ხდება მისი სულიერი ზრდა, თუნდაც კუსნაბიჯი, თუნდაც ჭიანჭველას ნაბიჯით არ აქვს მნიშვნელობა, მაგრამ აუცილებლად უნდა ხდებოდეს წინსვლა, რომელიც მან აუცილებლად თავის სულიერ მოძღვართან ერთად უნდა აკონტროლოს, რომ თვითონ არ ჩავარდეს თქვა რაღაც ხიბლში და ამ პარტავნებაში. ძალიან რო არ გაგვიგრძელდეს შესავალი, უბრალოდ მე გავაკეთე აქცენტი იმაზე, რომ მართლა ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ გაეცნოს ადამიანი წინასწარ საკითხავს, როდესაც მედის ზეციურ მსახურებაზე დასასწრებად, ხო? რომ გააზრებულად და ისე მიუდგეს მთლიან მსახურებას და მათ შორის სახარების საკითხავს. მოდი დავუბრუნდეთ თავად საკითხავს, რომელიც ამ კვირას უნდა იქნას საკითხული. მოკლედ შევახსენებ მაყურებელს თხრობას სახარებისეულს, ესე არის, რომ გალილეის ზღვას გადმოკვეთავს, ეს ზღვა მოგეხსენებათ, რომ უფრო პირობითი სახელია სინამდვილეში ეს მოზრდილი ტბა არის. გადმოკვეთავს უფალი თავის მოციქულებთან ერთად და მიდის გერგესეველთა სოფელში, როგორც გითხარით, მარკოს და ლუკა მახარებელი ახსენებს ღადარენელთა სოფელს, ეს ერთი და იგივე გვერდი-გვერდი იყო ეს სოფლები. მათე მოგვითხრობს გერგესეველებზე. გადმოვიდნენ თუ არა ნაპირზე, რომელიც მაშინვე ხდება, შეეგებოდნენ მას ორნე ეშმაკეულნი, გვეუბნება მათე. შიშველნი, ანუ ეს ეშმაკეული ადამიანები არ იმოსებოდნენ და როგორც მარკოს მახარებელი და ლუკა მახარებელი უფრო დეტალურად მოგვითხრობს მათ შესახებ, საკმაოდ აგრესიულნი იყვნენ ისინი, ანუ ისინი ისე თავისთვის არ იყვნენ რა, მარტო რომ თქვათ რაც თავის შეეწუხებინათ, მხოლოდ ისინი შიშის ზარს სცემდნენ მოსახლეობას, ცხოვრობდნენ საფლავებში, ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ბოროტს ახასიათებს ადამიანების დაშინება და იცის რომ ადამიანს ისედაც შინაგანად სიკვდილის შიში აქვს მუდმივად და ამით კიდევ უფრო მეტად დაშინებს, როდესაც იმ საფლავებში ცხოვრობს. და მოკლედ საკმაოდ ისეთი ამაწიოკებლები იყვნენ იმ მხარისთვის და თქვათ რაღაც შიშის ზარს სცემდნენ მოსახლეობას. შემდეგ უცნაური რამე ხდება, ეს ეშმაკეულები ქრისტეს დაინახავენ თუ არა ადამიანებისგან განსხვავებით, რომლებიც ქრისტეში ღმერთს ვერ ხედავენ და ვერ ცნობენ და ძალიან დიდი ძალისხმევა უხდება უფალს, რომ ადამიანებამდე მიიტანოს აი ეს გადამრჩენელი საიდუმლო ღმერთი გაანკაცდა, რომ მასში მხოლოდ ადამიანს არ ხედავდნენ და არამედ ღმერთიც იხილონ.
ეშმაკეულებმა მას ძალიან ადვილად ცნობენ და ეუბნებიან, პირდაპირ მიმართავენ, რომ რა იძეს შენი და ჩვენი იესო, ძეულ დავითისო, მოხვედა ახლა უწინარეს ჟამისა ტანჯვა ჩვენდა. ანუ რატომ მოხვედიო? ვიცით ვინც ახარო შენო, ვიცით რომ იესო ხარ, ძე ღვთისა ხარ. ვიცით ისიც რომ ჩვენ აუცილებლად განვიჯდებით, ვიცით რომ განწირული სულები ვართ ჯოჯოხეთისთვის, მაგრამ რაღაცა ცოტა ადრე მოხვედი და რატომ მოხვედი? იმიტომ რომ იციან რომ ისინი მეორედ მოსვლის ჟამს, როდესაც საყოველთაო განკითხვა მოხდება, ესე იცოდნენ ბოროტმა სულებმა, რომ მაშინ დაისჯებოდნენ. რატომ მოხვედი ესე ადრე? მანამდე რატომ მოხვედი? და შემდეგ ევედრებიან ესეთ რამეს, იმიტომ რომ მათ იციან რომ უფალი აუცილებლად განასხავს, რა კი მოხდა მათი კონტაქტი და არ დატოვებს ეს ადამიანებში, რატომ? იმიტომ რომ ადამიანები მარტი საყვარელი ქმნილება, საყვარლესი მისი ხატი და მსგავსია და ევედრებიან რომ თუ კი შენ ჩვენ ახლა ამ ადამიანებისაგან გამოგყრი, გვიბრძანე, როგორც უფლება რომ ღორებში შევიდეთ და ეს ღორების კოლტი იქვე მახლობლად ძოვს ბალახს. უფალი აძლევს მათ უფლებას, რომ შევიდნენ ამ ღორების კოლტში. რატომ ითხოვეს ესეც გითხარით, რა საინტერესოა? აუცილებლად შემოგაქვს აუცილებლად და შემდეგ ჭირდებოდა ზოგადად სხეულში ყოფნა. აი კი ბატონო, ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვაა და გეტყვით, აი დავასრულებთ ხრობას ჯერა. მართლაც დატოვებენ ეშმაკები უბრალოდ ამ ადამიანების სხეულს შედიან ღორებში და ის ღორების კოლტი უკვე გაცოფებულია ეშმაკებისგან, როგორც მოგვითხრობენ და როგორც განმარტებლები გვეუბნებიან, დაახლოებით 2000 ღორი იყო. ზღვის კბოდეს მიმართავენ და კლდიდან მოკლედ გადაცვიდებიან ზღვაში და დაიხჩობიან ეს 2000 ღორი. შემდეგ მწყემსები, რომლებიც მათ მწყემსამდენ გარბიან ქალაქში, უყვებიან მოსახლეობას, რომ ესეთი რაღაცა მოხდა, მოვიდა ადამიანი, რომელმაც ეს საშიში ეშმაკეულები განკურნა, შემდეგ მოხდა ღორების დახრჩობა და შემდეგ მოდიან ეს ადამიანები და ყველაზე უცნაური რამ ხდება შემდეგ, ეხვეწებიან იესოს, რომ დატოვოს მათი ქალაქი. აი მოდი განვიხილოთ ახლა და გავაკეთოთ თქვათ რაღაც რამოდენიმე მნიშვნელოვანი აქცენტი ახლა ამ თხრობიდან თუ რა არის საკვლევზე არსებითი და ყველაზე მნიშვნელოვანი კიდე გეუბნებით. ამაზე არაერთხელ გვისაუბრია და მარადიული თემა ისე როგორც სახარების ნებისმიერი საკითხავი და მოდი გავამოხილოთ ყურადღება თუ რა არის აქ ჩვენთვის არსებითი და მნიშვნელოვანი. დავიწყოთ იმით რომ რატომ შეიძლება ადამიანში შევიდეს ბოროტი, როგორ შეიძლება შევიდეს ადამიანში ბოროტი და რა უნდა გააკეთოს ადამიანმა იმისთვის რომ ესე არ მოხდეს. ადამიანი თავისუფალი არსება გახლავთ, ადამიანი თავად წყვეტს შემოუშვას მადლი და უფალი თავის გულში თუ შემოუშვას ბოროტი ძალა. იმის დამიხედვით საით მიიდრიკება ადამიანის გული არის ბრძოლის ველი კეთილი და ბოროტისთვის. მთელი ცხოვრების განმავლობაში და ადამიანის თავისუფალი ნება ეს მჭრელი და ბასრი იარაღი წყვეტს თუ საით გადაიხაროს და რა არჩევანი გააკეთოს მან, ვის უერთგულოს. შესაბამისად, როდესაც ადამიანი ხდება ბოროტისაგან შეპყრობილი, ეს მხოლოდ და მხოლოდ მისი დანაშაულია, მხოლოდ და მხოლოდ მისი არჩევანია თვითონ წყვეტს იგი ამას. და რა თქმა უნდა ეს შემდეგ სავალალო შედეგის მონტანია მისთვის და ხშირად შეიძლება უკვე იმ მდგომარეობამდე მივიდეს ადამიანი, რასაც ჩვენ უკვე შეპყრობილ მდგომარეობას უწოდებთ და სწორედ აი ეს მდგომარეობა იყო აი ამ ადამიანების მდგომარეობა, როდესაც უკვე იმდენად პარალიზებულია მისი ნება, ანუ არ უნდა ეთამაშო არასოდეს ეშმაკს. იმიტომ რომ ვერ აჯობებ შენ მას და სწორედ შენი ნებით და შენი დაუფიქრებლობით და დაუდევრობით შეიძლება ისეთ მდგომარეობაში აღმოჩნდეს, საიდანაც უკვე შენით ვეღარ გამოხვალ. აი სწორედ ამ მდგომარეობაში იყვნენ ესენი და სწორედ ამ მდგომარეობაშია ყველა ის ადამიანი, ვისაც ჩვენ შეპყრობილს და ეშმაკეულს ვეძახით. ანუ რა ხდება ამ დროს? ამ დროს ხდება ადამიანის ნების ფაქტიურად სრული პარალიზება. არის შემთხვევები, როცა ნაწილობრივი პარალიზებაა და თქვათ აი შეუძლია ჯერ კიდევ წინააღმდეგობის გაწევა ადამიანს, მაგრამ შეიძლება ისე იყოს უკვე ადამიანი, რომ საერთოდ ვეღარ უწევდეს წინააღმდეგობას, იმდენად იყოს დამორჩილებული მისი ნება უკვე ბოროტისადმი, რომ ვეღარ უწევდეს ის წინააღმდეგობას
ბოროტ-ძალას და ესეთ ხშირად ტყუდება ხოლმე მამას აბა დამეთანხმებით ალბათ რომ აი ამ ბრძოლაში ვთქვათ რომ ვეღარ უწევს წინააღმდეგობას აქაც როგორ ტყუდება ადამიანი და ხშირად აი დაღლილი აი ამ ბრძოლაში სუიციდით ასრულებს ხოლმე სიცოცხლეს. ეს არის გიორგის სწორედ ეშმაკის მიზანი. ჩემო გაქო რომ სასოწარკვეთილებამდე მიიყვანოს და თავი მოუკვლებინოს შესთავაზოს ეს ვითომ გამოსავალი სინამდვილეში აბსოლუტურად ყველაზე გამოვალი სიტუაცია. ასაპირველია ბოროტის მიზანი სწორედ ეს არის როგორც ღმერთის მიზანი ყოველ ადამიანთან მიმართებაში არის მისი ცხონება და ღმერთს მიმსგავსება და საუკუნო ნეტარება ზუსტად ესევე გაბოროტებული სულის მიზანი, ეშმაკის მიზანი არის ყოველი ადამიანის წარწმენა და რატომ? იმიტომ რომ ამით ის ღმერთს დგენს გულს და ღმერთზე ცდილობს რომ შური იძიოს, იმიტომ რომ გაბოროტებულია უფალზე. და რატომ შურს ადამიანის? იმიტომ რომ ადამიანის შექმნა ღმერთმა სწორედ თავის ხარდად დამსგავს. ამიტომაც ცდილობს მასზე იძიოს შური და იცის რომ სწორედ ამით ატკენს ღმერთს, იმიტომ რომ სხვანაირად ის უშუალოდ უფალს ვერ შეერძოლება და ვერ მოერევა და ამიტომ ცდილობს რომ მას ატკინოს და მას მოერიოს, ვინც ღმერთის საყვარელი ქმნილებაა, ხო? და ესეც ხდება. და როგორც წესი, ესეთ შემთხვევაში უკვე აუცილებელია ხოლმე გარედან დახმარება. დიახ, და გარედან დახმარება შედარებით ძლიერი და მოსიყვარულე ადამიანებისა, რომ აი მათი ლოცვით მოხდეს მისი განკურნება. გავაგრძელოთ საკითხავი, რომ ვეცადოთ რომ დროში ჩავეტიოთ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია. დაახლოებით 7 წუთი დაგვრჩა. ფაქტობრივად აღარ დაგვრჩენიათ, რომ მაგრამ ვეცდები რომ ძალიან მოკლედ თქვა. ხდება განკურნება ამ ადამიანებისა და სთხოვენ ხომ თქვენ შეკითხვას მინდა დაუბრუნდე, რომ აი რატომ არის რომ სთხოვენ ეშმაკეულები, რომ ღორების კოლჩი შეგვიშვი და რატომ ჭირდებოდათ მანც მაინსა და მაინც რომ სადღაც ვიღაცას შესულიყო. ეშმაკს შემოძვირფასებო ფიზიკურად არანაირი ძალა არ გააჩნია. მოდი ესე ვთქვათ, ხო? ფიზიკური. იმიტომ რომ მას ესეთი ფიზიკური სხეული არ აქვს. ის სული გახლავთ, დაცემული სული და ის თავის ძალას პოულს ხოლმე მაშინ, როდესაც რაღაცაში განსხეულდება. ეხლა ადამიანს რაც შეეხება, ადამიანზე ჩვენ ვისაუბრეთ, რომ ადამიანი თავისი ნებით ან უთმოს ბოროტს, ან თავის თავს, ან არ უთმოს, ხო? ცხოველს რაც შეეხება, ცხოველი ღმერთის ქმნილებაა, ცხოველს თავისუფალი ნება არ გააჩნია. და ის ცხოველი რაც არ უნდა იყოს, ღმერთს მაინც უყვარს, მისი ქმნილებაა და ამიტომ ღმერთს თავისი ყველა ქმნილება უყვარს და იქ უკვე თავისუფალ ნებაზე რა თქმა უნდა ლაპარაკი ზედმეტია და რასაკვირველია ღმერთის ნების გარეშე არ შეუძლია ცხოველში, ნებისმიერ ცხოველში რომ შევიდა, ანუ იქ უშუალოდ ღმერთი აკონტროლებს. თუ ვთქვათ ადამიანის შემთხვევაში ადამიანი წვეტს ღმერთს მისცეს უფლება მისი ცხოვრება განკარგოს, თუ ვთქვათ ბოროტ-ძალას, ცხოველებთან და ფრინველებთან მიმართებაში იქ უკვე ღმერთი უშუალოდ აკონტროლებს და არ აძლევს იმის უფლებას ეშმაკს რომ ვთქვათ თვითნებურად შევიდეს თვითნებურად იმედიახ და სჭირდება ბოროტ-ძალას, ეშმაკს სჭირდება სხეული, სჭირდება ვიღაც, ვისგანაც ის იმოქმედებს, ვისგანაც ამ თავის ბოროტებას გამოავლენს და გამოამზეურებს და თან კიდე მეორე რატომ? ესეც ისევ ადამიანი, აი ნახეთ, აი შედეგს გეტყვით მე და იმის მიხედვით მიხვდებით, რატომ ითხოვეს მათ ამ ღორების კულტში შესვლა. ეს ღორები ხო იხჩობიან, ანუ მათ რა თქმა უნდა გადაწყვეტილი აქვთ, რომ ეს ღორები დაახჩონ. და ისიც იციან, კარგად აქვთ გამიზნული რა, ერთი წმინდა მამა ამბობს, სხვა შორის ძალიან კარგად, რომ ეშმაკიო გროსმეისტერ მოჭადრაკეს გავსო, რომელსაც წინასწარ 18 სლო აქვსო გათვლილია რა, რომ აი ესე იქცევა ბოროტი და აი რატო შედის? იმ ღორების დარდი კი არ აქვს, საერთოდ რა და მე პატრონე მწყემსები. რა თქმა უნდა, მწყემსების და ისევ აი ადამიანის დამითი და ნახეთ რა ცუდი რამე ხდება ამით. თუმცა ამას ღმერთი უშვებს დამითი კიდევ ერთხელ აჩვენებს, რომ ღმერთი არანაირად არ ერევა ადამიანის თავისუფალ ნებაში და ბოლომდე აძლევს მას თავისუფალი არჩევნის გაკეთების საშუალებას. და ნახეთ რა ხდება, რატომ აკეთებს ამას ბოროტ-ძალა, რატომ აკეთებს ამას ეშმაკი? კარგად იცის, რომ იმ ღორებს რომ დაღუპავს, ის ადამიანები იმ გაღიზიანდებიან, აღარ მოინდომებენ უფლის სიტყვის მოსმენას. და შედეგიც ხო ეს არის. და ზუსტად ესეც ხდება, ხო? აი, იმდენად პატარები არიან ეს ადამიანები, აი ეს გადარინელები და გერგესეველები, როგორც გინდათ ისე უწოდოთ, რომ გაიგებენ, რომ ეს ღორები დაიხრჩენ.
სთხოვენ და ეხუწებიან, რომ გეხუწები წადები რა, ულუკმაპუროდ დარჩენ, წარმოიდგინეთ რა და ეხლა რამდენად მნიშვნელოვანია, თან ისიც მნიშვნელოვანია, რომ მათ ღორების ყოლა ეკრძალებოდათ, ანუ ეს მათი რაღაც აკრძალული ბიზნესი იყო, რომელსაც მე წარმართებზე ყიდიდნენ რა და ანუ ესეც მნიშვნელოვანია, რომ ამასაც გაუსვა უფალმა ხაზი, როცა მისცა საშუალება, რომ თქვა იმ ღორების კულტის შესრულება. და ის კი არ ადარდებთ, ან დააუცილებს, რომ მათი თანასოფლელები განიკურნენ. ის ადამიანები ხო მათი სისხლი და ხორცი იყვნენ, თქვა თავიდან. ხომ ეშინოდათ მათ? ხო, თავიდანვე ეშმაკებულები ხო არ ყოფილიყო. ხომ ეშინოდათ, ხომ ატერორებდნენ ისეთი სოფელს, ხო, ანუ ეს ამხელა საფრთხე მოიხსნა წარმოიდგინეთ. იმ ადგილებში გასვლის ეშინოდათ. ვერ დადიოდნენ იმ ადგილებში. და ხა შიშის ქვეშ ცხოვრება ხა ყველას წარმოგვიდგენია და მეტნაკლებად გამოგვიცდია, რამდენად დისკომფორტია ხო ადამიანისთვის და ამხელა რაღაცა მოხდა. შიშის საფუძველი აღარ ქონდა თუ ამასთან ერთად ელემენტარულად როგორ არ უნდა გიხაროდეს შედაუცილო ადამიანი ეშმაკებული იყო, განწირული იყო ჯოჯოხეთისათვის და გაანიკურა. არ უხარიათ. მხოლოდ და მხოლოდ ის ადარდებთ, აი რამდენად ტრაგიკულია ეს ყველაფერი, რამდენად მძიმეა, როდესაც ადამიანს სულიერზე მეტად მატერიალური ინტერესი აქვს და როდესაც ის ხორციელი უფრო მეტად მართავს მის ცხოვრებას, ვიდრე სულიერი. რომ ღმერთი განკაცებული მათთან მივიდა, ეშმაკეული ადამიანები განკურნა და მათ ეს სულ არ აინტერესებთ რა. მათ მხოლოდ და მხოლოდ ერთადერთი დადიათ, რომ ულუკმოპროდ არ დარჩენ და გეხუწებიან, რომ წადიო რა ჩვენგანო რა. და ნახეთ თან აი რაღაცა ალბათ გავაკეთოთ ემაზეც აქცენტი რა, რომ ხა ამ ბოლო დროს რაღაცა ესეთი აკვიატება მაქვს, რომ განსაკუთრებულად ვაქცელ ყურადღებას მადლიერება უმადურობის თემას, იმიტომ რომ ესეთი აღმოჩენაც გავაკეთე რამოდენიმე წლის უკან, რომ ბედნიერების რეცეპტი არის სწორედ მადლიერება რა, რომ აი თუ ადამიანი მადლიერია და მადლიერი მხოლოდ და მხოლოდ თავმდაბალი ხარ. მხოლოდ და მხოლოდ თავმდაბალ ადამიანს შეუძლია მადლიერება, მადლიერი ადამიანი ყოველთვის ბედნიერია. და ნახეთ, არ არიან ეს ადამიანები მადლიერი. მადლიერები არიან ეშმაკეულები, რომლებიც სხვა შორის ეხუწებიან, რომ წაგვიყვანეო. ისინი მოჭკვიანებული, მოთვინიერებულები არიან, როგორ შემოსილები, ჩაცმულები. ეხუწებიან უფალს წაგვიყვანო და უფალი არ აძლევს მათ უფლებას რომ წაყვანեն. და რატომ? ეუბნება რომ იქ დარჩი. და ყველამ ამ ხალხს, იმიტომ რომ კარგად იცის უფალმა რომ თვითონ კი შეეშინდათ მისი და წავლენ, მაგრამ ახლა ეს ადამიანები უკვე ადრე თუ გვიან ხო გამოფხიზლდებიან და ისინი იქ ცხოვრობენ და ვთქვათ რომ იქ ადაგებენ, იქნებ ვინმე მაინც მოისმინოს მათ და იქნებ ვიღაცა მაინც გადარჩეს. ძალიან დიდი მადლობა მამა საბა ასეთ საინტერესო განმარტებისთვის. მე ვფიქრობ მართლაც მნიშვნელოვანია იმ ნაწილისთვის საზოგადოებისა, რომელიც ცხოვრობს ეკლესიურად, რომელიც ესწრება ღვთისმსახურებას და ხშირად ალბათ თქვენც მოგჩვენებიათ, რომ რაღაცნაირად მექანიკური და ხელოვნურიც კი არის ხოლმე მსახურების სწორედ აი ამ მონაკვეთში რაღაცნაირად გასუსვა მრევლისა და შემდეგ ისევ ჩოჩქოლი დაახმაურება და ეს სახარებაც სწორედ ამისკენ გვიფიქრებს, რომ ჩვენ ვიფიქროთ იმაზე, რას ვკითხულობთ და რისთვის ვკითხულობთ და რომ ეს ყველაფერი ჩვენ ცხოვრებაში უნდა განხორციელდეს. დიდი მადლობა. შევახსენოთ ტელემაყურებელს, ვაკეში მდებარე წმინდა ანდრია პირველწოდებული სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი საბა ჭიკაიძე ღადარინელი ეშმაკეულის განკურნების შესახებ საუბრობდა, რომელიც შეგახსენებთ მომდევნო კვირიაკეს ღვთისმსახურებაზე იქნება წაკითხული. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, შემოგვერთდა მომდევნო სტუმარი ბატონი კახაბერ ვარდუკაძე, საქართველოს საპატრიარქოს მეაბრეშუმეობის განვითარების ცენტრის ხელმძღვანელი. მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. დილამშვიდობისა საქართველო და მე დავიწყებ უძველესი ქართული დალოცვით, თანაც მეაბრეშუმეობას ეხება. იყაჭეთ იაბრეშუმეთ ქართველებო, ეს ძველი რა კარგია ესეთი ძველი ალბათ დღეს მივიწყებული. ამას მოგპარავთ. ხო, შეიძლება. სხვათა შორის ეს ამ დალოცვას გვეუბნებოდა ხოლმე ჩემი მეგობრის მამას, ჩვენ სტუდენტობის დროს ერთ-ერთი ძალიან ღირსეული ქართველი ბიჭიკო უთმელიძე და ცოდვა გამხელის ჯობს, მაშინ ესეთ დიდ ყურადღებას არ ვაქცევდით, რას გვეუბნება ეს ძვირფასი ადამიანი, იყაჭეთ იაბრეშუმეთ. და მას შემდეგ რაც უფრო სერიოზულად ჩაურმავდით მეაბრეშუმეობას, ყაჭს და აბრეშუმს და შემდეგ უკვე მივხვდით როგორი სერიოზული დალოცვა ყოფილა, იმიტომ რომ ფაქტიურად ეს ყაჭი ეს არის კვერცხი, რასაც დებს ჭია და რითიც მრავლდება და ფაქტიურად
500-600 თაობას იძლევა გრენას დებს და ესე იგი გამრავლდით და გაიხარეთ ქართველებო. კარგია რომ ნუცები არ წამოიღეთ, თორემ არ მგონია რომ ახლა რუსტანი აქ იჯდეს. ესე რომ ეს კადრებში ვნახოთ. ამას ყველაფერს კადრებში ნახავთ. ბატონო კახაბერ, საქართველოში ამ მხრივ მეობრეშუმეობის მხრივ საკმაოდ ისეთი ძველი კულტურაა. თუმცა რაღაც პერიოდი იყო წყვეტა. საინტერესოა, ეხლა როგორი მდგომარეობაა, როგორ ვითარდება საქართველოში მეობრეშუმეობა? მოგახსენებთ ფაქტიურად, ესე იგი ისტორიული წყაროები ჩვენ გვეუბნება, რომ სადღაც მე-5 საუკუნიდან ეს მტკიცებულების სახით გვაქვს, რომ ესე იგი გორგასლის დროიდან მოხდა ვთქვათ აბრეშუმის ჭიის შემოყვანა საქართველოში, თუმცა თანამედროვე დღევანდელი მეცნიერება უკვე ადასტურებს, რომ მანამდეც იყო საქართველოში აბრეშუმი, იმიტომ რომ უკვე არსებობს რაღაც არქეოლოგიური და სხვადასხვა წყაროები, რითიც მტკიცდება, რომ მე-5 საუკუნემდეც კი იყო საქართველოში აბრეშუმი და ჩვენი წინაპრები ამ საქმეს იზრდებდნენ უძველესი დროიდან და თუ გავითვალისწინებთ ეს ცნობილი აბრეშუმის გზის ფარგლებში, ეს ძალიან სერიოზულ როლს თამაშობდა ჩვენ მაშინდელ ცხოვრებაში, ყოფა ცხოვრებაში, დიახ. მას შემდეგ საბჭოეთის დროსაც თუ განვიხილავთ, საკმაოდ სერიოზულად ეკიდებოდნენ საბჭოეთის ხელისუფლება ამ საქმეს და ძალიან სერიოზული რაოდენობის პარკს და არა მხოლოდ პარკს, ძაბს და აბრეშუმის ქსოვილს ზოგადად აწარმოებდა მაშინ საქართველოს. მოსახლეობაც იყო ამაში შემოხსოვს როგორ ატარებდნენ. დიახ, ჯერ კიდევ არიან ადამიანები, ვისაც მოუვლიათ დიახ და აქვთ ეს გამოცდილი. მახსოვს ეს ბავშვობაში. რამდენად რთულია ამ ჭიის მოვლა? აი ვიდრე მაგაზე გადავიდოდით, აი მინდა ვთქვათ ის რომ აი რაც თქვენ ბრძანეთ რომ ესე იგი რაოდენობის მოსახლეობა იყო ჩართული ამ საქმეში თუნდაც საბჭოეთის დროს. ესე იგი ჩვენ წყაროები გვეუბნება რომ სადღაც ესე იგი 100-120 1000 ოჯახია ლაპარაკი, იმიტომ რომ ეს ოჯახური მეურნეობა იყო და ჭიასული და მთელი ოჯახი, ვისაც როგორ შეეძლო და შემდეგ ბავშვიც კი იყო ამაში ჩართული და ასე ფოთოლზე მაგზავნიდნენ. დიახ, თუთის. დასაკრებად და ფაქტურად კი, მე ჩემ თვალწინ მთელ პროცესს ჩაუვლია და ეხლა ძალიან მესმის რაზეც საუბრობთ. ძალიან საინტერესო პროცესია და ვიდრე პროცესზე გადავალთ, კიდე მინდა ორიოდე სიტყვა ვთქვა დღევანდელ მდგომარეობასთან, ესე იგი ფაქტურად ბოლოს იყო 80-იან წლებში კიდევ იწარმოებოდა საქართველოში. თუმცა ძალიან მცირე რაოდენობა. სადღაც 4.5 ტონაზე არის ლაპარაკი, ეს კიდევ 80-იან წლებში. თუმცა მას შემდეგ ფაქტურად ნელ-ნელა უკან წავიდა ეს ყველაფერი. ამაში ძალიან დიდი და ცუდი როლი ჰქონდა, ესე იგი ერთგვარ დაავადებას, რომელიც გაუჩნდა თუთას სცენარეს გაუჩნდა სიხუჭუჭე ქვია ამას მეცნიერულად ამ დაავადებას, რომელმაც ფაქტიურად მთელი პლანტაციები, მთელი ეს ნარგავებები გაანადგურა, მე იყო რაღაც ცელობები გადარჩენის ამ კურნალობისა, თუმცა ძალიან ისეთი რთული შედეგით ამას მე დაემთხვა ის რომ ვთქვათ საბჭოეთი დაინგრა, მას შემდეგ ვაშენებთ ჩვენ ქვეყანას და ამ ჯერ კიდევ ვერ გამოვსულვართ. მადლობა ღმერთს რომ ეს ყველაფერი ესე მოხდა, მაგრამ და როგორც ყველაფერში ვთქვათ იგივე როგორც მეღვინეობა და სხვადასხვა ჩვენი ტრადიციული დარგები ფეხზე დადგნენ დღეს იმედია რომ ვთქვათ მეაბრეშუმეობასაც რაღაც მიეხედება და არის მოთხოვნა ბაზარზე დღესდღეობით ქართული აბრეშუმის? თუ იმას გავითვალისწინებთ რომ ესე იგი დღეს მსოფლიო ძალიან დაპატარავდა და ძალიან ისეთი მარტივი და იოლი გახდა ინტეგრირება ვთქვათ ამ მსოფლიო ბაზართან და თუ იმასაც გავითვალისწინებთ რომ ჩვენი აბრეშუმის ქსოვილი, ესე იგი ჩვენი აბრეშუმის ჭია, როგორც ქართული ჯიშები ეგრეთ წოდებული. ესეა ცნობილი. დიახ, რა თქმა უნდა, ეს ჩვენ ამას ალბათ განაპირობებს რაღაც ერთობლიობა ქართული თუთისა, რაზეც საუბრობთ, რომელიც ვთქვათ, მაშინ განადგურდა, თუმცა აქ თქვენ კადრებშიც ნახავთ და ღვთისწყალობით არის დღეს კიდევ შემორჩენილი ის პლანტაციები, სადაც აი ეს ქართული ძველი ტრადიციული ჯიშის ნარგავებები ჯერ კიდევ არსებობს
და ეს ხეები, ჩვენი სცენარი, როგორც სცენარი, ისევე ქართული ვთქვათ, ჭია არის განსხვავებული და გამორჩეული. ამას იმით არ ვამბობთ, რომ რაღაცას განსაკუთრებული როგორც ყველაფერში, მაგრამ არა, ეს ჩვეულებრივად ეს მეცნიერულად მტკიცდება, ვთქვათ, იგივე როგორც ფუტკარზე, უბრალოდ ეს ფუტკარი უკვე კარგად ცნობილია, რომ მას დიდი ნექტარი აქვს და ასე შემდეგ და შემდეგ. აბრეშუმის ჭიის მაგალითზე გეტყვით, რომ ესე იგი პროდუქტი განსხვავდება. პროდუქტი განსხვავდება. დიახ და ვთქვათ, მაგალითისათვის მოგახსენებთ, რომელიც მარტივად დასახსნელი იქნება, რომ თუ ვთქვათ, აი ცნობილი ვთქვათ ჩინური აბრეშუმის ჭია ქსოვს თავის გარშემო უწყვეტ ძაბს, სადღაც 800-1000 მეტრის სიგრძისა, წარმოგიდგენიათ, 1000 მეტრის სიგრძისა, ქართული აბრეშუმის ელიტარული ჯიშები ქსოვენ ორჯერ მეტს და სადღაც 2000-2500 მეტრი. აი ეს არის წარმოუდგენელი ზომები. ხო, ეს ხომ ისეთი თემა არ არის, ეს არ არის ვთქვათ რაღაც ისეთი რწმენის საკითხი, რაღაც შეუძლებელი გასაზომი ის არის, ხო, თემა. ფიზიკურად ხელშესახებია. იზომება და ყველაფერი. გარდა იმისა, რომ თქვათ, ესე იგი, ძალიან დიდი რაოდენობით პარკს ძაბს ახავს ეს ქართული აბრეშუმის ჭია, ის განსხვავდება კიდევ თავისი ეგრეთ წოდებული სხივით. ბზინვარებით, რაც ალბათ რაც განაპირობებს, თქვათ, იგივე რაც თქვი, რომ ესე იგი, საკვები თუთის ფოთოლი, რასაც რითიც იკვებება აბრეშუმის ჭია, თვითონ ეს ჯიში და ალბათ ჰავა, კლიმატი და ყველაფერი ერთობლიობაში. ბატონ კახაბე, ჩვენ გადამღები ჯგუფი პერიოდულად დადიოდა თქვენთან და აკვირდებოდა აი ამ მართლაც საინტერესო პროცესს თუ რა გზას გადის აი ეს ჭია იქამდე რომ მოგცეს სასურველი პროდუქტი. ანიდან ხოემდე ყველაფერი გადაიღეს და პროდუქტი მოიტანეს. მოდი ნახოთ. დიახ, ვიდრე დავიწყებდეთ ამ კადრების ჩვენებას, მე მინდა ჩვენ პარალელურად შეგვიძლია ვისაუბროთ. დიახ, მაგრამ მე მინდა დასაწყისშივე ვთქვა რომ ვთქვათ ჩვენ რასაც ვაკეთებთ ამ წუთასაც აი მე აქ თქვენთან იმიტომ ვარ რომ ეს ყველაფერი რასაც ჩვენ ვაკეთებთ ძალისებრ ჩვენისა არის უწმინდესის ლოცვა-კურთხევით კეთდება ეს ყველაფერი. როგორც ხო ბევრი მნიშვნელოვანი საქმე დაიწყო მისი ლოცვა-კურთხევით. თუმცა ჩემამდეც ამ საქმეს ჩემზე გაცილებით ღირსეული ადამიანები აკეთებდნენ თუნდაც საპატრიარქოში და მე მინდა გავიხსენ რომ დედა თამარი ქალბატონი ეთერი უროტაძეს ქართულმა საზოგადოებამ კარგად იცის, აც გარდაცვლილი. ფაქტურად რომლის საქმესაც ვაგრძელებ მე დღეს და იმ კადრებს, რასაც თქვენ ახლა ნახავთ, ეს კადრები არის გადაღებული და ეს გამოკვება წარმოებს საქართველოს საპატრიარქოს წმინდა კეთილმსახური მეფე თამარის სახელობის სკოლა-პანსიონში. ეს ცნობილი სკოლა-პანსიონია, სადაც ქრისტიანი და მუსლიმი ქართველი ბავშვები ერთად ცხოვრობენ, ერთად სწავლობენ და ასე შემდეგ და იქ გარდა ზოგადი განათლებისა სკოლისა, ასევე არის პროფესიული სასწავლებელი, სადაც სხვა პროფესიებთან ერთად ეუფლებიან ამ საქმესაც. ხდება, აბა რა ხდება? ეხლა პროცესი დიახ, იქ ჩვენ წინა კადრები იყო, სადაც ნაჩვენები იყო, რა ზომის, როგორი კარგი დიდი ზომის ფოთოლი იყო ეს და მე შემდეგ იქ ნახეთ ჩვენ ნახე რა საყვარელია. ხო, ეხლა ეს არის, რასაც თქვენ ეხლა თვალს ადევნებთ, ეს არის გამოკვების პროცესი, აი ჭია მიირთმევს თავის გემრიელ თუთის ფოთოლს. დიახ, ანუ აბრეშუმის ჭია მხოლოდ თუთის ფოთოლს და არაფერი სხვა. არაფერი სხვა. საოცარია, მაგაზე მე შემდეგ ბოლოში ვისაუბრებთ, ეხლა ალბათ თვალი გავადევნოთ თვითონ პროცესს. ესე იგი ეს არის გამოკვების პროცესი და მინდა გითხრათ, რომ ეს სრული პროცესი, ესე იგი ჭიის კვერცხის გამოჩეკვიდან აბრეშუმის პარკის დახვევამდე ერთი თვე გრძელდება. მხოლოდ ერთი თვე. ეს ფაქტურად ადამიანებს ვინაც არ იცის ეს საქმე, ან მივიწყებული აქვს და ახალგაზრდა თაობამ საერთოდ არ იცის, არა მე მინდა უთხრა მათ, რომ ეს მხოლოდ ერთი თვეა თქვათ ის შრომა გასაწევი, რომლის აი ეს ჩვენი აბრეშუმის ნახეთ. სურვილის შემთხვევაში, აი მაგალითად რუსუდანს შეუძლია რომ თქვათ მოაშენოს ნებისმიერ ადამიანს, ვისაც ამის სურვილი ექნება, შეიძლება ჩაერთოს ამ პროცესში.
ჩაერთოს. უკაცრავად არის პატარა შავი წერტილები რა არის? ეს ექსკრემენტებია. რა მაინც დამაინც შავი პატარა წერტილები დაინახე რუსუდან. იმიტომ რომ ჭია და თუთა ვიცანი ძის ბოთოლი. დიახ, ეს ექსკრემენტებია. ერთ თვეში ჩვენ ვიღებთ უკვე სასურველ შედეგს, ხო? ანუ საინტერესოა თვითონ ამ ჭიას რამ ხელა აქვს მარაგი, ანუ რამდენი შეუძლია რომ გამოიმუშაოს. საოცარი, ესე იგი, აი ფაქტიურად ჭიის ზომა თქვენ ბოლოში ნახავთ კვერცხს, როდესაც დადებენ, კვერცხს გრენა ქვია აბრეშუმის კვერცხს. გრენა არის ზომაში, თქვათ ფანქრითან პასტით რომ ფურცელზე წერტილი დავსვათ, აი იმ ზომისა და შემდეგ ეს კვერცხიდან გამოჩეკილი პაწაწინა ჭია იზრდება 50,000 ჯერ. აი დაფიქრდით ხალხო 50,000 ჯერ. და სწრაფად გადის ამ პროცესში. ერთი თვის განმავლობაში ის იკვებება რა, იგროვებს, ესე იგი მარაგს იმისათვის თავის ორგანიზმში, რომ შემდეგ მოქსოვოს თავის გარშემო აბრეშუმის. აი ახლა ხედავთ უკვე აქ ძალიან ისეთ მოკლე კადრები გვაქვს, მაგრამ შევეცადეთ რომ სრული კურსი, ესე იგი მთელი ციკლი გვეჩვენებინა საზოგადოებისათვის. ახლა ხდება რა პროცესი, ესე იგი ეს არის ეგრეთ წოდებული ცახები, ესე იგი ჭია, როდესაც დაასრულებს გამოკვებას, მერე ადის ცახებზე, აი ამ პატარა ფიჩხია ეგრეთ რაღაც ცახი ქვია ამას, ადის და იქ თავის გარშემო ქსოვს აბრეშუმის ძაბს. ერთგვარ ბუდეს იკეთებს თავისათვის. ეს პროცესი ბატონ კახაბა, აი რომ დააკვირდეთ ჩანს ის როგორ მუშაობს, აი ამ დროს. კი, აი წინა კადრებში მაგალითად გამჭვირვალე კადრები იყო სპეციალურად დავიღეთ, სადაც ჩანს ჭია როგორ ქსოვს თავის გარშემო, ესე იგი რამდენი დაახლოებით. რამოდენიმე დღე, 3 დღე, 7 დღე ჭირდება, რომ ესე იგი ეს პარკი დაახვიოს სრულად თავის გარშემო და წარმოიდგინეთ თქვენ როგორ უნდა ატრიალოს ჭიამ თავის გარშემო თავი, რომ ესე იგი 2000 მეტრი და თუნდაც 1000 მეტრი ქსოვილი უწყვეტი ქსოვილი კაცრავად ძაფი. ეხლა თქვენ ხედავთ პარკიდან ესე იგი ჭუპრის ამოყვანის პროცესს. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ აქ რომ თუ შევწყვეტთ მე გიამბობდით ამის შესახებ და ჩვენ რატომ ამოვყავს ეს გვიამბეთ, აი რატომ? დიახ, ესე იგი სხვა შემთხვევაში, როდესაც ვთქვათ არის საწარმოო პროცესი და როდესაც ვიღებთ ვთქვათ აბრეშუმის ძაბს, ამ შემთხვევაში ამ ჭუპრის ამოღება, ესე როგორც თქვენ ნახეთ, ეს არ ხდება. ხდება პარკის აღება, ნედლი პარკისა, შემდეგ მისი გამოშრობა და შემდეგ აქედან ძაფის ამოყვანა, მაგრამ ეხლა ჩვენ ამას ყველაფერს ვაკეთებთ სელექციისათვის, იმისათვის რომ ესე იგი შემდეგ თქვენ ნახავთ შევარჩევთ ჩვენ დედას და მამას, ესე იგი თქვენ ეხლა აი ნახეთ აი ეს უკვე ჩვენი მშვენიერი პეპლებია, ნახეთ რა ლამაზებია. ესე იგი ფაქტიურად ესე იგი აი ამ პარკში ესე იგი ხდება ჭიის გარდაქმნა. რა საოცარი პროცესია. საოცარი პროცესია, ჭიის გარდაქმნა ხდება ჭუპრად, შემდეგ ჭუპრი გადაიქცევა პეპლად. პეპელა ჩვენ თუ დავანებებთ თავს და მიუშვებთ თავის ნებაზე და ვთქვათ ძაბს არ ამოვახვდა, შემდეგ ის გაჭრის აი ამ პარკს, გაჭრის თვითონ გამო, აი ეს პროცესი არის ზუსტად აი ახლა თვითონ გამოდის. აი ნახეთ, ესე იგი როგორ იბადება უკვე თვითონ გაკეთებული დიახ აბრეშუმის პარკიდან და პეპელა არის გამოსული პარკიდან. ჩვენ ეს სპეციალ აი ესე იგი განცალკევებულია მდედრი, ჩასმული არის სპეციალურ ჭურჭელში, სადაც იზდებს კვერცხს. აი ნახეთ, ეს კვერცხებია. აი ნახეთ, აი ეს უამრავი კვერცხი თავის გარშემო როგორ რა საინტერესო. როგორ ლამაზად აქვს ჩაწყობილი აი ამ სასწაული. მათი სიცოცხლის ხანგრძლივობა როგორია? ხო, აი საოცარია, ჩემო ძვირფასო, რომ ესე იგი აი ამ მას შემდეგ რაც ის კვერცხებს დადებს, რამოდენიმე 2-3 დღეში ის მოკვდება. წირავს თავს. ხო, ფაქტიურად ეს კიდევ ცხოვრობს ამისთვის. ეს კიდევ საოცარი თემა საუბრისათვის და არა მხოლოდ თქვათ ეს აბრეშუმს არ ეხება, მხოლოდ სოფხედელობასაც ეხება. მე საკითხია რომ მხოლოდ აბრეშუმის ჭიის დაკვირვებაშიც კი ადამიანი თუ მას კარგად დაუკვირდება, იგი აღმოაჩენს რაღაც საოცარ ღვთიურ
კანონზომიერებებს, რომელიც აი არც შემთხვევით შეიძლება მოხდეს, შეიძლება რომ ესე იგი ფანქრის წერტილის ოდენა რაღაც არსებამ იცოდეს რომ როდესაც გაზაფხულზე 3-5 ფოთოლი გამოეკვირტება თუთას, მაშინ ის უნდა გაცოცხლდეს, დიახ, მანამდე არ ცოცხლდება. წარმოგიდგენიათ, მან იცის ზუსტად რომ ესე იგი ეს სადღაც მაისის პირველი რიცხვებს უწევს. როდის უნდა გაიღვიძოს? გაიღვიძებს ზუსტად მაშინ, ჩვენ ახლა ამას ხელოვნურათაც ვაკონტროლებთ, თქვათ. მაგრამ აი ესე რომ ბუნებრივ პროცესში ბიოლოგიური მოთხოვნა მაგდროს გაღვიძებს. მას აქვს ღვთისაგან ის ცოდნა, რომ ზუსტად მაშინ უნდა გაიღვიძოს აი ამ ერთმა წერტილმა, შემდეგ გამოიკვებოს და მოგცეს ესეთი უნიკალური პროდუქტი. უღრმესი მადლობა ბატონო. კახაბერ, ესეც საინტერესო თემაა, უსასრულოდ შეიძლება საუბარი, თუმცა ჩვენი დრო ფაქტიურად ამოიწურა და ამიტომ უნდა დავასრულოთ. მაგრამ სხვა დროს ერთი ორიოდე წუთი დაგითმობთ დროს, თუ გვესტუმრებით. აუცილებლად მე უამრავი ადამიანი მინდოდა მეხსენებია ადამიანები, რომლებიც დღესაც უანგაროდ, აი 80-იანი წლებიდან დღემდე უანგაროდ აკეთებენ ამ საქმეს, ინახავენ ჯიშებს და ასე შემდეგ და ერთი სული აქვთ მათ, რომ როდესღაც რომ აღსდგება მეაბრეშუმეობა საქართველოში, მათ ყავთ ეს ჯიშები, ქართული ჯიშები შენახული. ეს საკუთარ სახლში, აი ვთქვათ, ერთი რომ დავასახელო, ერთი ძვირფასი ადამიანი ნანა კანდელაკი, ის საკუთარ სახლში უვლის ამ ქართული ჯიშებს. ბატონო, სხვა დროს რომ გვესტუმრებით, გთხოვთ რომ თან იქონიოთ ნაწარმი. აუცილებლად, მე დღესაც შემეძლო წავომეღო, ვთქვათ, რაღაც აბრეშუმის პარკი წამომეღო, ბამბა და ასე შემდეგ, მაგრამ ამას მომავალში გავაკეთებ. ერთი წუთი თუ გვაქვს, მე მინდა მაშინ მე მინდა თქვა რომ და საზოგადოებას უთხრა რომ უწმინდესი და უნეტარესის ლოცვა კურთხევით, აი ჩვენ ბოლო საუბარი როდესაც ჰქონდა, უწმინდესმა ბრძანა რომ ჩვენ აუცილებლად გვექნება აბრეშუმის ქსოვილი. დიდი მადლობა. ჩვენს ტელემაყურებელს შევახსენოთ, რომ ამ საინტერესო თემაზე საუბრობდა ბატონი კახაბერ ვარდუკაძე, საქართველოს საპატრიარქოს მეაბრეშუმეობის განვითარების ცენტრის ხელმძღვანელი. დიდი მადლობა სტუდიაში სტუმრობისთვის. გრძელდება გადაცემა საჩუქარი საქართველოს ამ სახელწოდების გამოფენა ხელოვნების სასახლეში გაიხსნა ექსპოზიციაზე წარმოდგენილი ნივთების უმრავლესობა საქართველოსდან გასატანად იყო გამზადებული. უფრო ვრცლად ამ გამოფენის შესახებ ჩვენი ჟურნალისტი ქეთევან ვასშაკიძე თავის სიუჟეტში გვიამბობს. დროებით. გამოფენა საჩუქარი საქართველოს უპრეცედენტო პროექტი, რომელიც ხელოვნების სასახლემ დავით ბეჟუაშვილის განათლების ფონდის ხელშეწყობით წარმოადგინა. ექსპონატები ერთი წლის განმავლობაში გროვდებოდა. ფონდი ხელოვნების სასახლეს ეხმარებოდა შეეძინა და რესტავრაცია ჩაეტარებინა იმ უნიკალური ნიმუშებისთვის, რომლებიც მუზეუმის სპეციალისტებმა და ექსპერტებმა შეარჩიეს. ეს გახლავთ საეკლესიო ფილონი, როგორც ხედავთ, ეს არის ძალიან ლამაზი ქსოვილი, რომელიც არის ოქრომკედით მოქარგული და ვარდებით. ამ ფილონს იცვამდნენ სულთმოფენობის დღესასწაულის დროს. ეს არის პარადული კოსტიუმი, ქვემოთ მღვდელმთავრებისთვის იყო ძირითადად განკუთვნილი, ქვემოთ ეცვათ კვართი, ხოლო ეს იყო ზევიდან ჩასაცმელი. როგორც ხედავთ, შემკულია ვარდებით, ვარდი იყო ღვთისმშობლის სიმბოლო და ზოგადად სულთმოფენობის დროს ტაძრები იმოსებოდა ყვავილებით, რტოებით, სხვადასხვა ფოთლებით და აი ასეთ მდგომარეობაში შევიძინეთ ჩვენ, თუმცა რაღაცა გარკვეული ადგილები დაზიანებულია, აი ხედავთ აქ დაზიანებული ადგილებია, მაგრამ მუზეუმის რესტავრატორების მიერ ადგენილი იყო ეს ქსოვილი და აი დღეს ფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ექსპონატია ეს მუზეუმისთვის. ეკატერინე ჭავჭავაძის მარაო, რომელიც ასევე უნიკალურია, ეს მარაო არის პილოზულისგან და სადაფებისგან შესრულებული, მოხატულია ფერადი ფერებით. ძალიან კარგია, რომ ეს მოხდა მუზეუმში, არ დაზიანდა და რა თქმა უნდა დამთვალიერებელი ამას იხილავს, იმიტომ რომ ძალიან ლამაზია, ფილიგრანულად არის შესრულებული. ეს გახლავთ რაჭის ერისთავების ყაბალახი, რომელიც თხელი შალის ქსოვილზე ოქრომკედით არის ნაქარგი და ილია ჭავჭავაძე
ლაძის ხელჯოხი წარწერით გაზეთ კავკაზის თანამშრომლებისგან. ეს არის მე-19 საუკუნის ბოლო და მე-20 საუკუნის დასაწყისი და აი ზუსტად ჩვენ გვაქვს აქ ფოტო, სადაც ზუსტად იგივე ხელჯოხი უკავია ხელში. ეს არის მე-19 საუკუნის დასასრულის და არის გაფორმებული თეთრი პერგამენტით, სადაც არის რაინდთა ტურნირების სცენები. და ეს ორნამენტი არის გოთური სტილის სპილენძის ჩუქურთმები. და ვფიქრობ, რომ ესეც უნიკალური ექსპონატია. ზოგადად ყველა ექსპონატი ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან დიდი შენაძენია ჩვენი მუზეუმისთვის და კიდევ ერთხელ მინდა მადლობა უთხრა დავით ბეჟუაშვილის ფონდს. აუცილებლად აღნიშვნის ღირსია ეს კოსტიუმები, რომელიც წარმოდგენილია, ეს არის ვახტანგ მე-6-ის კაბა ფილმიდან დავით გურამიშვილი. აღდგენილია ეს გვიან შუა საუკუნეების ქართული სამოსის მიხედვით და გამოყენებულია ძველი ქსოვილი, ვერცხმყერდი, ოქრომკერდი და მარგალიტები. აი ყველა კოსტიუმი უნიკალურია თავისი შესრულების მანერით, ქსოვილით, ნაქარგობით, ძვირფასი ქვების გამოყენებით. ეს ძირითადად იყო ისტორიული კოსტიუმები, რომელიც საბედნიეროდ კომუნისტურმა მთავრობამ არ გაანადგურა, გადასცა კინოსტუდიას, რათა მათ გამოეყენებინათ სხვადასხვა ისტორიულ ფილმებში. თუმცა უნდა ითქვას, რომ ნაწილი უმეტესობა ძალიან დაზიანებული იყო, მაგრამ მუზეუმის რესტავრატორობის წყალობით მოხდა ამ კოსტიუმების აღდგენა. ვფიქრობ, უმნიშვნელოვანესია ეს ნამუშევარი, რომელიც არის ლეონარდო და ვინჩის სკოლა, ეს არის მე-18 საუკუნე და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ნამუშევარი არის მუზეუმში. ესეც ჩვენ დიდი ხნის ძიების შემდეგ, ეს თეორიულად ვიცოდით, რომ ეს ნამუშევარი თბილისში ერთ-ერთ ოჯახში იყო და დიდი ხნის ძიების შემდეგ მივაგენით. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია პორტრეტი, ეს გახლავთ ბოხი, მხატვარი, ბიჭუნა მაქმანებით, სავარაუდოდ არსებობს აზრი, მაგრამ დაზუსტებით ვერ გეტყვით, რომ ბიჭუნა არის ოლდენბურგის გვარის და მოგეხსენებათ ეს სასახლე ოლდენბურგებს ეკუთვნოდათ, მაგრამ ჯერჯერობით ეს მაინც კვლევის საგანია. და ძალიან მნიშვნელოვანია ასევე სერგო ქობულაძის ნამუშევარი, რომელიც ჩვენ რო შევიძინეთ, იყო ძალიან დაზიანებული, მაგრამ როგორც ხედავთ, ამ დაზიანების კვალი საერთოდ არ ეტყობა. გამოფენაზე წარმოდგენილი ნივთების უმრავლესობა ქვეყნიდან გასატანად იყო გამზადებული. ფონდის დახმარებით ისინი საქართველოს ეროვნული საგანძურის ნაწილი გახდა. პროექტის სახელწოდება დაკავშირებულია წმინდა ილია მართლის მიერ 1874 წელს თბილისში სათავადაზნაურო საადგილმამულო ბანკის დაარსებისა და ხელმძღვანელობის პერიოდში განხორციელებულ პროცესებთან. დაინტერესებულ დამთვალიერებელს ამ უნიკალური ექსპოზიციის გაცნობა ხელოვნების სასახლეში 10 სექტემბრამდე შეუძლია. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, შემოგვიერთდნენ სტუდიის მომდევნო სტუმრები, ქალბატონი ეკალალიაშვილი, ფონდის პარტნიორობა საგზაო უსაფრთხოებისთვის გამგეობის თავმჯდომარე და ყველასათვის ცნობილი გაეროს ექსპერტი გელა კვაშელავა, მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუდიაში მოგბრძანებისთვის. ჩვენი თემა გახშირებული ავტოსაგზაო შემთხვევები. და სწორედ თქვენი ისეთი საშიში განცხადების გამოხმაურება, ასე ვთქვათ, საგანგაშო. რომელიც თქვენ განაცხადეთ, რომ ესეთი მდგომარეობა რომ ყოფილიყო ნებისმიერ სხვა ქვეყანაში გამოცხადდებოდა საგანგებო სიტუაცია. მოდით განმარტოთ რატო ვართ ესეთ მდგომარეობაში. დილამშვიდობისა, დიდი მადლობა მოწვევისთვის. დიახ, სტატისტიკა, რომელსაც ჩვენ ვადევნებთ თვალყურს, ხედავთ, რომ გაზრდილია დაახლოებით 12%. ავტოავარიების რაოდენობა კვლავ მზარდია. შარშან იყო პირველი წელი, როდესაც ვამბობდით და დავინახეთ ჩვენ რეალურად, რომ შემცირდა ავტოავარიები, მათ შორის დაღუპულობაც და დაშავებულობაც, მაგრამ თუ ჩვენ ამ საკითხის მაჯისცემა არ ვაკონტროლეთ მუდმივად და არ გავატარეთ პრევენციული ზომები, მზარდი იქნება და ეს საერთაშორისო პრაქტიკა არის, რომელსაც ჩვენ ასევე ვიზიარებთ. წელს ვხედავთ, რომ პრაქტიკულად სახელმწიფოს ისეთი კონკრეტული გეგმა არ აქვს, წინა წელთან
განსხვავებით, რომელიც შეამცირებდა ავტოავარიებს და შედეგით სახეზე გვაქვს. ბოლო კვირების განმავლობაში უკვე ზაფხულის სეზონთან დაკავშირებით ყოველდღიურად გვესმის, რომ იღუპებიან ახალგაზრდები, ბავშვები, არ აქვს მნიშვნელობა ასაკობრივ ჭრილს ამ შემთხვევაში და თავისთავად ველოდებით ჩვენ პასუხისმგებელი პირებისგან განცხადებას თუ რას ვაკეთებთ იმისთვის, რომ ეს შემცირდეს. რა თქმა უნდა, სიჩქარის გადაჭარბება არის ერთ-ერთი წამყვანი მიზეზი, მაგრამ მხოლოდ სიჩქარის გადაჭარბება არ არის საქმე. ჩვენ აუდიტის ანგარიშს გავეცანით ყველა დაწვრილებით და ვნახეთ, რომ აქ უკვე მძღოლებს ნელ-ნელა იქმნებათ იმის განცდა, რომ მათი დარღვევები არ კონტროლდება სათანადოდ. ეს არის მთავარი პრობლემა. სიჩქარის გადაჭარბებაზე არანაკლები პრობლემაა მანევრირების წესების დარღვევა, მობილურზე საუბარი იქნება, ეს საპირისპირო ზოლში მართვა, ზოგადად აგრესიული მართვა, ნასვამ მდგომარეობაში ყოფნა, ეს ყველაფერი არის რაღაც კასკადი დარღვევებისა, რომელიც საბოლოო ჯამში გვაძლევს აემდენ გაზრდილ საგზაო შემთხვევებს. მოდი ერთად ნახოთ ვიდეო რგოლი და შემდეგ ბუნებრივია დავბრუნდებით და გავმოგცემთ საუბარს ამ თემაზე. როდესაც საქმე მოგვარებული გქონია. მოგვარდა, გავაზეთ. როდესაც ფიქრობ, რომ არაფერი შეგემთხვევა. ცოტანელა, პანიკი არ დაჭაივა. დააბრალებ ბედის წერას. ბოლო 3 წელიწადში საქართველოს გზებზე 70 ბავშვი დაიღუპა. ავარიების 90% მძღოლის მიზეზით ხდება. წარმოგიდგენიათ. კატასტროფა. მძღოლის მიზეზითო ბატონ გელა სხვა შეკითხვით ვაპირებდი თქვენთან საუბრის გაგრძელებას, მაგრამ ამ ვიდეო რგოლმა შემაცვლევინა აზრი. აი ბოლო დროს ალბათ ყველა განსაკუთრებულად შეგვძრა ექსკურსიაზე მიმავალი ბავშვების დაღუპვამ და არა მხოლოდ ბავშვების, ბუნებრივია, ზოგადად აი ამ ავტოკატასტროფამ ჩნდება ხოლმე ბუნებრივად შეკითხვა. მე მოვისმინეთ ჩვენ ასეთი განცხადებები, რომ დღეიდან გამკაცრდება, რატომ დღეიდან, ანუ მაინც და მაინც რაღაცა ფაქტი უნდა დადგეს, რომ მე დავიწყოთ ხოლმე მოქმედებები, ანუ რისი თქმა მინდა, რამდენად ეფექტურია ის ღონისძიებები, რამდენად ეფექტურია იგივე ის ამოქმედებული კანონმდებლობა, რითიც ჩვენი საზოგადოება და სახელმწიფო ხელმძღვანელობს. კონტროლდება თუ არა აქვე დავამატებ. აი მე სულ მქონია განცდა, არაერთხელ მithქვამს, მოვაწყინე კიდევაც მაყურებელს თავი, მე არ მაქვს საკუთარი ავტომობილი და შესაბამისად მიწევს საზოგადოებრივი ტრანსპორტით გადაადგილება. აი სულ მიფიქრია. აი ეს კერძო კომპანიის მფლობელები, თქვათ, აი ამ სამარშრუტო ტაქსების კონტროლდება, ვინმე ამოწმებს რა მდგომარეობაშია. აღარაფერს ვამბობ უკაცრავად იმ სუნზე, რომელიც სამარშრუტო ტაქსში დგას, განსაკუთრებით დიდ მანძილზე გადასაადგილებელ ავტოტრანსპორტს გულისხმობ. არის ტრანსპორტი, სადაც ფანჯარა საერთოდ არ იღება და მე ვფიქრობ, ცხოველებიც არ გადაყავთ ევროპაში, ზოგჯერ ასეთი ტრანსპორტით, იმიტომ რომ მათი უფლებებიც კი არსებობს. რა ხდება სად ვართ იმ ფონზე, როდესაც ვამბობთ, რომ ტურიზმს ვანვითარებთ და ასე შემდეგ. ვინმე აკონტროლებს ამ ადამიანებს, ან ნაბახუსევია, რა მდგომარეობაშია, ჯანმრთელობის პრობლემა და ასე შემდეგ. კასკადია ეს მთელი პრობლემებისა. პირველი რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და პრობლემატურია, აქ არის კასკადი რაღაც საგზაო მოძრაობის წესების დარღვევის, რაც ეხება მანქანის გამართულობას, ზღვის კვალიფიკაციას, იგივე ინფრასტრუქტურას, მაგრამ თავარი ამოსავალი ის არის, რომ ჩვენ ყველა ფიქრობთ, რომ ეს ჩემი პასუხისმგებლობა არ არის, ინსტიტუციებზე ვსაუბრობ. განათლების სამინისტრო იქნება, ჯანდაცვის სამინისტრო იქნება. ეს არის ძირითადად ჩვენთან ესეთი შეგრძნება, რომ რაღაც პატრონისაა მარტო და ესე იგი ეს პასუხისმგებლობის აღება ამ ყველაფერზე, ხომ? თუ ჩვენ გვინდა რომ რაც არ უნდა კარგი პროგრამა გქონდეს, კანონი გქონდეს, რაღაცები შევცვალეთ, კანონიც გვაქვს და ის რომ შევასრულოთ, ძალიან კარგი შედეგები გვექნება, მაგრამ მარტო ერთი ფაქტი მინდა მოვიყვანო, შარშან მივაღწიეთ იმას, რომ კანონი შევცვალეთ ყოველთა სისტემაზე, რა ქვია, უკონტაქტო პატრულირება, გავამჯობესეთო და კანონი გვინდოდა რომ აგრესიული მძღოლების მიმართ ყოფილიყო აღსრულება, სად არის, რა მოხდა, გეტყვით, დამტკიცდა პროგრამა მაშინ და დაეფინანსებინათ ეს რომ მოძრაობაზე კონტროლი ყოფილიყო გზებზე და ბიუჯეტი ვიღაცამ ჩამოჭრა. ვინ არის ეს ადამიანი თუ უწყება? თქვენც არიცით ეს? მე ვიცი. ალბათ ვინ ჩამოჭრა? ალბათ ამას ფინანსთა სამინისტრო, პრემიერ, ვინ, აი, ესე იგი, გამოდის რომ პირდაპირ უნდა ვთქვათ ყველაფერი, პრიორიტეტი არ არის. ჩვენ მარტო ვამბობთ.
ჩვენ დაფიქრობთ, რომ ეს ხვისი საქმეა. აი ეს არის თავარი პრობლემა. ის კი არ არის პრობლემა, რომ ჩვენ ამას ვერ მოვაგვარებ და ცოლია დამნაშავე, ქვეითია და უამრავ შემთხვევაში იმაში რომ ეს პოლიტიკურად, ესაა პოლიტიკური, ეკონომიკური, სოციალური საკითხი და ეს პრიორიტეტებში რასაც ქვია. ხო აქვს ქვეყანას პრიორიტეტები, ამბობთ სოფლის მეურნეობა, ტურიზმია, მაგრამ ერთი ვერ არ არის გააზრებული კარგად იმ ისტაბლიშმენტში. არ აქვს მნიშვნელობა მართველია, ოპოზიციური პარტია, ბიზნესია, რომ ეს არის თუ არა ყველაზე პრიორიტეტი ქვეყნისთვის მოძრაობის მოწესრიგება. და ალბათ რეალურად რო ვთქვათ, რაღაც დონით გამო რომ მოდი ამ რაღაც დოკუმენტს მივიღებთ, მაგრამ შესრულება შეიძლება ნელ-ნელა გავაკეთოთ. რა ნელ-ნელა? რატომ უნდა ნელ-ნელა, როცა ესეთი ფაქტები გაქვს? ყოველდღიურად ადამიანები იღუპებიან და როგორც აღნიშნა, პირდაპირ აკისრებენ პასუხისმგებლობას პრემიერ-მინისტრს. ჩვენც ახლა ახალი პრემიერი მოვა, ხო? ჩვენ გვინდა რომ შევხვდეთ და პირდაპირ გვითხრათ, რომ კონკრეტული ქმედებები გვინდა, რაც გვაქვს იმის შესრულება გვინდა, რაც გვაქვს. ჩვენ უკვე არ ვიტყვით, როცა არ დაფინანსდება ეს კამერების სისტემა, მართლა რეალური, რაც ქვია სექციურია, რა ხდება ავტობანებზე, რა გვინდა ახალი გზები თუ ადამიანები ამდე ესეთი რაოდენობით დაიღუა, თუ უსაფრთხო არ იქნა გადაადგილება, ჩვენ გზებს რისთვის ვაშენებთ? ადამიანებისთვის, ხო? რომ ისი ამოვნონ გადაადგილდნენ უსაფრთხოდ იყო და ეს უნდა იყოს ნომერ პირველი პრიორიტეტი, დაგეგმვა იქნება ქალაქის ნებისმიერი პროექტი და ეს არ არის ნომერ პირველი პრიორიტეტი და ეს არის პრობლემა, რომ სხვისი გადაბრალება, მძღოლების დაბრალება, ქვეითების დაბრალება, ჩემი პასუხისგებლობა არ არის ჯანდაცვის სამინისტრო. თქვენ ყველაზე მეტი ტრავმატიზმი 18-დან 19, რა ქვია, 40 წლებში გარდაცვალების ყველაზე მთავარი მიზეზი რა არის? ეს ბავშვების ტრავმატიზმი. ჯანდაცვის სამინისტრო არ უნდა იყოს ამის ადარაჯოზე და ჯანდაცვის სამინისტრო ხომ მკურნალობს ამ იცით რამდენი იზრდება ასეულობით მილიონი ტრაგედიები, ოჯახის აგის შემომტანები რა, იცვლება ყველაფერი ადამიანის ცხოვრება და ეს აი ესე დონეზე თუ არ გახდა, ეს თავისი და რაღაც გაუმჯობესება მივიღეთ, ისევ გაუარსებისკენ მივდივართ. რატომ? ამას უნდა მუდმივი ძალისხმევა და პასუხისმგებლობა და კონტროლი და კი არსებობს ეს რაღაც კომისია, მაგრამ ამას კომისია ესე მარტო რაღაც 6 თვეში ერთხელ რო შეიკრიბება და მოახსენებს რომ ამას ვაკეთებთ, ეგრე არ ხდება ეს. ასაც არ მომხდარა. აი გზებზეც მინდა კითხოთ ავტონეკა თქვენს და ბატონ გელა თქვენს ორივეს პრინციპში. აი იგივე წეღანაც ვახსენე ავტოსაგზაო შემთხვევა თქო რომელმაც ყველა შეგზარა. აი გომბორის გზა მე მახსოვს რაღაცა პერიოდი ეს გზა იყო დაკეტილი, ხო? აი რაღაცა ნაჩქარევად გაიხსნა. არის მოწესრიგებული ჩვენ ვზავრობთ უსაფრთხო გზებზე. ესეც ხომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა. აი რატომ უდგებით ასე ზედაპირულად თუნდაც აი ამ საკითხს? მან ერთი პრობლემა ის იყო ვიტყვი. სოციალური გზა როგორ ხდება საგზაო უსაფრთხოების ავარიები ყველგან ხდება, მაგრამ ცუდად თავდება, როცა ბევრი ფაქტორი ერთმანეთს დაემატება და რა მოხდა. ეს ავტომანქანა ხო იყო გაუმართავი და როცა ესეთი გზებია და საქართველოს დიდი გზები არის მაღალმთიანებში გადის, ყველგან უნდა იყოს ჯებირი, რომელიც დაუშვათ მანქანა შეაჩერებს. ხო, და არ გადავარდება. ინფრასტრუქტურული თემა, აი, როცა ინფრასტრუქტურა, სიჩქარის დარღვევა, შიგნით არის, ყველაფერი ერთმანეთს რო ედება, ამიტომ თავდება ფატალურად, ავარიები ყველგან ხდება. დიახ, აი ზუსტად ამაზეა საუბარი აქ. ვეღარ უძლებს უკვე მუდმივ დარღვევას, ანუ ერთდროულად რამდენიმე ფაქტორი, რომელიც არ არის მოწესრიგებული, იწვევს უკვე ფატალურ შედეგს. აყენებს ფატალურ შედეგს, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით საგზაო უსაფრთხოება არის გამოწვეულია და თავის სიმაღლეზე თუ ტრანსპორტი გამართულია, ძღოლი იცავს მოძრაობის წესებს, ინფრასტრუქტურა არის მოწესრიგებული და ერთ-ერთი ფაქტორი რომ დაირღვეს, შესაძლოა ადამიანის სიცოცხლე გადარჩეს, მაგრამ თუ ყველა ეს ფაქტორი არის მოშლილი ვიღებთ ამგვარ შედეგს, დიახ. ჩვენ შემთხვევაში ტექინსპექტირება ამ ავტომობილს არ ქონდა გავლილი 2016 წლიდან მოყოლებული, აბსოლუტურად არ ქონდა გავლილი და არც წარმოგიდგენიათ, ბოდიში გაწყვეტინებთ ავტონეკა, ვინისის რამდენი ასეთი სატრანსპორტო საშუალება დადის საქართველოს გზებზე და ალბათ ნუ რაღაცა ზღვარზე გავდივართ სიცოცხლეს. ტექინსპექტირება, როდესაც და ვიცით დავასრულებ ამას, რომ ტექინსპექტირება არ ქონდა გავლილი, მძღოლის ქცევა იყო იქ არასათანადო, იმიტომ რომ თვითმხილველები მგზავრები საუბრობენ, რომ ის ცუდად იქცეოდა, ჩქარობდა და ასე შემდეგ. და ინფრასტრუქტურაც ის გზა თავად საშიში გზა არის და როდესაც ექსკურსიაზე მიდის სკოლა
და ბავშვები ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია უსაფრთხო გზა დაიგეგმოს და მაინც და მაინც რთული ინფრასტრუქტურულად არ იყოს. და ადმინისტრების თემასაც შევეხები, როდესაც თქვენ საუბრობთ, რომ რა გვეშველა იქნებ დადიან ასეთი, რა თქმა უნდა ივლიან, იმიტომ რომ არა, განა არ ვიცი რომ დადიან. და რატომ? არა, რატომ არგუმენტირებულად მინდა გითხრათ, რომ წელს როდესაც ტექინსპექტირება ძალაში კი არ შევიდა, გაგრძელდა ამ კატეგორიის ავტომობილებისთვის და ადმინისტრაციული ჯარიმა გაიზარდა და 10 ლარიდან 250 ლარამდე ჩვენ რა მივიღეთ? მეტი ავტომობილი მივიდა ტექინსპექტირების ცენტრში, მაგრამ 850 არის ისეთი, რომელიც დახარვეს და უბრალოდ მიენიჭა ის სტატუსი, რომ გარეთ გაყვანა ამ ავტომობილის აღარ შეიძლება, უნდა ამოვიღოთ მოხმარებით. წარმოგიდგენია. მაგრამ აი რა გარანტია? მაგრამ არ ხდება ხშირად ეს. 850 კვლავ არ განაგრძობს. ადმინისტრება სუსტია. აქედან გამომდინარე ჩვენ გარანტირებულები არ ვართ, ესენი კვლავ არ არიან უფლებამოსილები. რა გეგმები გაქვთ? ტრაილერებზე მინდა ვთქვა მაგალითად, ეხლა რომ მოხდა, როცა იქ დარღვევა რა მოხდა, ის გაჩერება, რომ სამარშრუტო ტაქსი მაგისტრალზე გაჩერებული იყო, ეს დარღვევა იყო, მაგრამ იმ ტრაილერის ხოლმას დაარღვია. ჩვენთან რა ხდება, რომ განსაკუთრებით ყურადღებაა მისაქცევი აი საერთაშორისო გადამყვანებზე, ამშობა რომელნებისა. თავარი რა არის, რო შემოვა იქიდან არსებობს ეს ტაქოგრაფი, ეს სავალდებულოა უკვე ყველგან და უკვე რამდენი წელი ამისთვის ვებდით, რომ ამ ტაქოგრაფის რეალური შემოწმება მოხდეს საპატრულო პოლიციის მიერ. ძალიან მოხდეს ეს ერთი, მეორე, ვინმე თუ დაარღვევს, რომ შემოვა საქართველოში, აუცილებლად უნდა დაჯარიმდეს და ხშირად არის უმრავლეს შემთხვევაში ესენი ისე გადიან, რომ არ ჯარიმდებიან. რა ჭირდება ამას? კამერების დაყენება შემოსასვლელში და გასასვლელში. და ის რომ დაჯარიმდება გზის მონაკვეთზე, ის ავტომატურად გადაეცეთ. აი ესეთ და აქ ყველაფერი იმაზეა, რომ ვინც რაც ძირითადი პრობლემაა თქვა. ყველა რაღაცა ცდილობს, მაგრამ მაინც პასუხისგებლობა კაფიოთ არ არის ჩამოყალიბებული და ზემოდან პრემიერ-მინისტრმა თუ არ აიღო ეს თავის თავზე, რომელიც ყველაზე ისეთი სხვანაირად ჩვენ უკვე იმ ეტაპზე მივედით, რომ ამის გაუმჯობესება ვერ მოხდება. მე იმედი მაქვს, რომ გულისყურით მოეკიდება ახლად არჩეული საქართველოს პრემიერ-მინისტრი ბალნი ბახტაძე, ახლა დანიშნული და იმედი მაქვს, რომ თქვენც მოგიხერხდებათ მასთან შეხვედრა და აი ამ მნიშვნელოვან საკითხებზე საუბარი და გაცილებით უკეთესი შედეგი გვექნება და აღარ ვისაუბრებთ აი ამ შემზარო ფაქტებზე. გამოცდილება ცოდნაც გვაქვს, ყველაფერი გვაქვს, რომ ეს სწრაფად გადავდგათ ნაბიჯები, უბრალოდ ჭირდება მისგან პოლიტიკური მხარდაჭერა. გასაგებია, იმედია იქნება ეს პოლიტიკური მხარდაჭერა. მოიწყეთ კარგად დამთავრდა და იმედია, რომ აი ამ პრობლემასაც მოაგვარებთ ახალ პრემიერთან ერთად. ბატონ გელა, მე არ ვიცი ადრესატი ხარ თუ არა ამ შეკითხვის, მაგრამ ახლა მე რასაც ვიტყვი, ძალიან ბევრი ადამიანის და შეიძლება ითქვას მთელი საზოგადოების სატკივარს გავაჟღერებ, რატომ გუდავენ სამარშრუტო ტაქსების მძღოლები გადაადგილებისას. ნუ თუ ყველას ერთდროულად გაუფუჭდა კონდენსირების სისტემა და მოეშალა. რატომ არ აკონტროლებს ამას სატრანსპორტო კომპანია? რა შეგიძლიათ ამაზე გითხრათ? მარტივად გეტყვით, რომ ეს არის პირდაპირ მერიის, რა ქვია, ვალდებულება, რომ უზრუნველყოს მოქალაქეების უსაფრთხო და კომფორტული გადაადგილება და მე ვფიქრობ, რომ ყველას აქვს უფლება რომ მოითხოვოს, ჩვენ ამაში ფულს ვითხოვთ, მაგრამ ჩხუბობ ბოლოს. არა, თავარი არის და ჩვენ აი საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ეხლა უნდა ვიყიდოთ ეს ახალი ტრანსპორტი, მერიამ უნდა შეიძინოს ეს ახალი ტრანსპორტი, ან სამარშრუტო კომპანიასაც დაეხმაროს, რომ ჩაანაცვლოს. მე როგორც მომხმარებელს მინდა კარგი სუფთა ტრანსპორტი და ამისთვის სადავარ გადავიხადო რაღაც გადაადგილებისთვის თანხა, მაგრამ მერიამ ეს უნდა თქვას, რომ აი მაგალითად ამ წელს ჩავანაცვლებ 150 ახალ სამარშრუტო ტაქსს, ნაწილობრივ 100 ავტობუსს და ამას ვერ დაადგეს. და იმედია გამოუვათ. ის პრობლემა კი არის, მხოლოდ რომ კონდიცირების სისტემა არ არის ამ სამარშრუტო ტაქსებში. მართლა გუდავენ უბრალოდ ყველანაირი გაგებით, იმიტომ ის გამონაბოლქვი ვერანაირ კრიტიკას ვერ უწევს. რომელიც აქვს უბრალოდ საზოგადოებრივ ტრანსპორტს, სამარშრუტო ტაქსებს, ყვითელ ავტობუსებს და ის გამონაბოლქვი პატრული არ აჯარიმებს მაგის გამო. საფხულის პერიოდში არის საშიში, განსაკუთრებით დროსაც სიცხე არის, აი ესეთ პირობებში აირის დაბინძურება მე ნახევარზე ქუჩიდან უფრო მატულობს, იმიტომ სიცხის პერიოდში ეს ნაწილაკები და ეს დიზელზეა, დიზელი ყველაზე ისეთი საწვავია, რომელიც ვნებს ჯანმრთელობას. თვალხილოთ არ გინახავთ, რომ გაივნოს და გაატარებს აი ამ ჩვენი დრო უკვე ფაქტობრივად ამოიწურა, თორე ძალიან საინტერესო თემა გვეჩხუბებიან ახლა ჩვენ უკვე, იმიტომ რომ დააჯარიმეთ ყველა, ვისაც აქვს შავი გამონაბოლქვი და ბინძური, იმიტომ რომ მარტო ჩვენ არ ვსუნთქავთ, თქვენი ოჯახის წევრებიც სუნთქავენ. ცირა ტიტრის შემდეგ დავბრუნდეთ პირდაპირ ეთერში, მანამდე შევახსენოთ ჩვენი გაცემის სტუმრები გახდნენ
კეკალალიაშვილი ფონდ პარტნიორობა საგზაო უსაფრთხოებისთვის გამგეობის თავმჯდომარე და ბატონი გელა კვაშილავა გაეროს ექსპერტი. დროებით. გრძელდება გადაცემა, სტუმრებთან ერთად დავბრუნდით საინტერესო და სასიამოვნო თემაზე სასაუბროდ. ჩვენ დღეს უნდა ვისაუბროთ ქართულ-იაპონური ექსპედიციის შესახებ ათონის მთაზე. ჩვენი სტუმრები გახლავთ ჰიროტაკე მაედა, იაპონელი ქართველოლოგი და ბატონი ოქროპირ ჯიქური ისტორიკოსი. დილამშვიდობისა ბატონებო. მოგესალმებით. გვიხარია რომ ჩვენთან ერთად ხარ. ბატონო ჰიროტაკე, როგორ ბრძანდებით? კარგად მადლობთ. მადლობა რომ მოახერხეთ და ისევ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. როგორც თქვით, ქართულ-იაპონურ ექსპედიციაზე უნდა ვისაუბროთ ათონის მთაზე. ბატონო ოქროპირ, თქვენგან დავიწყებ. კი ბატონო. საინტერესოა როგორ მოხდა თქვენი დაკავშირება, როგორ აღმოჩნდით ერთად ათონის წმინდა მთაზე და რითი იყო საერთოდ ეს ექსპედიცია გამორჩეული. მე ვიცი რომ თქვენ პირველად ერთად მოგიწიათ მოგზაურობა. კი ბატონო. რა მნიშვნელოვანი აღმოჩენები გააკეთეთ? კი ბატონო. მოგახსენებთ რომ ჰიროტაკე მაედა, ბატონი ჰიროტაკე მაედა არის ოკეანის გადაღმა იაპონიაში ქართოლოგიის ფუძემდებელი. ის აქტიურად მუშაობს საქართველოს ისტორიის თერიქ საინტერესო საკითხებზე. რომლის სიყვარულით საქართველოსადმი, როგორც მე ვიცი, ოკეანის აღემატება. კი ბატონო. გეთანხმებით და ის აქტიურად მუშაობს საქართველოს ისტორიის საკითხებზე და ხშირად იღებს მონაწილეობას საქართველოში გამართულ სხვადასხვა საერთაშორისო კონფერენციებში და მონაწილეობის ფორუმებში. შესაბამისად, ჩვენი გაცნობაც აქ კონფერენციაზე მოხდა და დაინტერესებული იყო ბატონი ჰიროტაკე შუა საუკუნეების საგანმანათლებლო და სამწერლო კერებით საზღვარგარეთ. და გასული წლის აპრილში დაიგეგმა და განხორციელდა ჩვენი სამეცნიერო-კვლევითი ვიზიტი ათონის მთაზე.
რაც შეეხება განსაკუთრებულობას ამ ვიზიტის. კი ბატონო, მოგახსენებთ რომ აღდგომის ლიტურგიას დავესწარით ივირონის ქართველთა სავანეში. მომდენო დღეს ჩვენ მოვინახულეთ უშუალოდ ბიბლიოთეკა და საგამოფენო დარბაზი, რომელიც სავსეა ქართული ექსპონატებით და ქართული ხელნაწერებით. მომდენო დღეებში უკვე დავგეგმეთ და გეგმაზომიერად განვახორციელეთ, ასე ვთქვათ, ვიზიტები სხვადასხვა მონასტრებში. ერთ-ერთი მონასტერი იყო კარეკალას მონასტერი და ეს ვიზიტი ჩვენ და საბედნიეროდ აღმოჩნდა ნაყოფიერი და აქ გამოვლინდა ძალიან საინტერესო მასალა. კარეკალას მონასტერში არის დაცული იურიდიული აქტები, ბერძნულენოვანი იურიდიული აქტები, რომელიც სამეცნიერო საზოგადოებისთვის კარგად არის ცნობილი. ეს არის ვახტანგ მეხუთე შაჰნავაზის და დომენტი კათალიკოსის მიერ შეწირული, ასე ვთქვათ, შედგენილი დოკუმენტები და აი სრულიად შემთხვევით, ალბათ ჰიროტაკე ისაუბრებს ამ თემაზე, სრულიად შემთხვევით მცირე საგამოფენო დარბაზში გადავაწყდით ბერძნულენოვან, ასე ვთქვათ, სახარებას, რომელიც დასურათებული იყო მინიატურებით და ეს მინიატურები გაფორმებული იყო ქართული ასომთავრული წარწერებით. ეს იყო, ასე ვთქვათ, ჩვენთვის ძალიან დიდი აღმოჩენა და სიურპრიზი და ამის შემდეგ უკვე ვთხოვეთ ჩვენ ხელმძღვანელს, ბიბლიოთეკის კურატორს გამოგვიტანა ეს ხელნაწერი და დავიწყეთ უკვე ამ ხელნაწერზე უშუალოდ მუშაობა. კეთილი. ბატონო ჰიროტაკე, სანამ ამ ხელნაწერებზე გადავიდოდეთ და თქვენს შეხედულებას მოვისმენდეთ, არ შემიძლია არ გკითხოთ, როგორ დაიწყო თქვენი საქართველოსთან კონტაქტი, როდის გაიგეთ საქართველოს შესახებ და როდის მოასწარით აი ამდენი? დიახ, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მოგახსენებათ, ალბათ ჩემი უშუალო ინტერესი საქართველოს შესახებ დაიწყო აი ამ ჩემი სტუდენტობის დროს, რომ ნახეთ ქართული ფილმები. ეს საშენგერაიას პიროსმანი აბრაზეს ნათის ხედა ის მონანიება და შემდეგ ძალიან გავიგე არის საქართველოს ჩვენ სრულად უცნობი, მაგრამ აშკარად საინტერესო და ძალიან მაგარი კულტურის მქონე ხალხია. ეს კინოდან ძალიან ფილმიდან კარგად ჩანდა. მე ჩამოვედი 95 პირველად ეხლა საუბრობდი, როცა ჩამოვედი პირველად მაშინ ჯერ ბატონი ედვარდ შევანაძე პრეზენტებოდა ქვეკნის მეტაური, არა პრეზენტი. ასეთი დროს ჩამოვედი, მაგრამ მაინც ისე იგი გავიგე რომ ესე აქ ძალიან ძლიერი მეცნიერების კვარი და საერთოდ ისტორია. ეს დავიწყე ქალთბილოგი მოგობაცებას თქვათ. და ამჯერადაც ფოტოშოის მე ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის ქალთა ხელნაწერის მიმოქმედება ეს საერთაშორისო კონფერენცია და მაგისტრის ჩამოვედით. გუშინ წაბიხით შემოხსენებას და მოსება და ხოდა ძალიან მადლობა რა მოწვევით ბატონი საზარი აბასი და ეს ხელნაწერის ცენტრის და ამასობაში ისე იგი ამ 20 წელში მე სამჯერ ვიყავ ფერედანში და ირანში გადავსწრე ჩემი ციგნი და აქ დაიბეჭდა ჩემი ციგნი ქალთბილოსებიან და ირანში. მე ირანისტიც გახრაბა სპასი და ქალთბილოს პროფს და ხოდა მე მოსკოვშიც ალკიბეში მივიმუშავე და გრიგორი ორბერიანის მანამდე დაკარგული ეს საბუთით წერილი სწორედ წერილი აგუმაჩე ესეც შენთუბება იყო სპატაშე სრიას შენთუბება იყო. და აი რონ ესა კემბრიჯში დიდ ბრიტანეთში აი სპასი ქრონიკა, მაგრამ ესეც დაკარგული იყო და ეს საქართველოს იმდენ ბევრი მასალა ან სარკაზეს აჯანყებას ძალიან ბევრი ახალი მასალა და რაღაცა ისეთი ამ ინტერესმა გამოიწვია თქვენი ასეთი მჭიდრო დაკავშირება ჩვენს ქვეყანასთან. დიახ, და საერთოდ საქართველოს და მე თავკრაჭეჩიც ვარ ნამყოფის ორჯერ და საინგიროშიც ვარ ექსპედიციაზე. და როგორც შანსი ის დაიჭა ესე ატონის თქვათ ატონის მთა წმინდა მთა და ხოდა ეხლა ეს ბატონი ოკროპილი რომ მოგახსენათ, მაგრამ ეს ძალიან საინტერესო მოხდა ეს ატონის მთაზე ჩვენ რომ ვიყავით ისე იგი იბერონის მონასტერში, იბერეთა მონასტერში ვიყავით და ეს გუბიტის მშობლის იბერონის გუბიტის მშობლის ხატის ეს დგეობა
და მეორე დღეს ისე იგი დის საათებში ჩვენ ვიყავით ბიბლიოთეკაში ბიონის და იქ ნახეთ ალბათ სიუჟეტი მე მგონი იქნება ის საჩუდილო ქოლგა გია მე საუკუნის აშოტან ბაგრატიონის მურან ბატონის მიერ შეცვლილი ეს დიდი საათებში ნახეთ და მე ისე იგი მეორე დღეს იმ დღეს მეორე კი არა ისე იგი მეორე ნახევარში ისე იგი ქარკას მონასტერში გადავედით და ქარკას მონასტერში ის ასევე ბიბლიოთეკაში ისე როგორც ეხლა მას ძალიან შემთხვევით ძალიან ის ისე აპირებენ მინიატურის აჩვენა მაგრამ ის მინიატურას თურმე ის ბეზნური სახარება არის მაგრამ ამიტომ ის ძალიან პატარა მასში ქარტრატის წარწერა და ჩვენ ხო ისე როგორც ამოვიგეთ და ნახეთ და ის ძალიან საინტერესო და თანაც ისეც აშოტან ბაგრატიონის მურან ბატონის ისე იგი დირით ის საჭიროები ნახეთ საჭიროები 1680 წლის არა 1680 წლის არის ეს ხელნაწერი ანუ ხელნაწერი ხო ხელნაწერი 80 და ის ქორგა ის 80 წლის შეწირები ეთუდეკში ესე ბუნებრივად ჩნდება ხოლმე ასეთი შეკითხვა რადგან აღარ გრჩება ბევრი დრო თქვენ არც იცოდით საქართველოს არსებობის შესახებ და ახლა უკვე როდესაც თქვენ ასე შეყვარებული საქართველოზე ასე გათვითცნობიერებული უკვე ქართულ კულტურაში რას უყვებით ხოლმე საინტერესოა თქვენ სამშობლოში და რამდენად აქვთ ინფორმაცია უკვე დღეს ჩვენი ქვეყნის ისტორიის, კულტურის შესახებ. მე ვიცი რომ თქვენ ამ კუთხით ძალიან ბევრს აკეთებთ და ამიტომ გეკითხებთ. აჰა, დიახ. კი. ну მოგახსენებთ ხრა ჩვენთან შავშან დავშვათ ჩემი ერთი კოლეგა გადასცა ის ყაზბეკის თარგმანი ხრა ბაჯაფშაბერ ხო გამოვიდა და ჩვენთან და ხო და ეს და მაინც ესეც კრუტას ეხება მე მაინც აი სპორტი აი ესე იგი თოჩინოშინის აგიროცავთ და თქვენს გილოცავთ ეს ჩვენი ერთობლივი გამარჯვება კი ძალიან ეს პოპულარიზაციისთვის აი ძალიან დიდი საქმე მნიშვნელოვანია ნამდვილად აი მე ძალიან მეშიბენ აი მე პირადად ვიცნობ თოჩინოშინ და ძალიან ლევან და ძალიან კარგი ადამიანია და ესე იგი ითარგმნა ალექსანდრე ყაზბეგი და ვაჟაფშაველა ხო დიახ და მე მე მაქვს ისა გარაქტიონის პოეზია კი გარაქტიონს აქვს პოეზია მუთბარის ნაამბობიდან და მუთბარის ნაამბობიდან აი ეს ისე იგი იაპონელი მწერალი ძალიან ცნობილი მწერალი ჰაიაში იყო თან ის ძალიან იმ კუთხესაც მე დაინტერესებდა რომ მიშიმა იუკიო მიშიმა აი რომ ძალიან ცნობილი ნობელისტი მიშიმას ასე თქვათ მასწავლებელი იყო რა ამ ფიგურა ეს ფიგურა მამის ფიგურა იყო ის ჰაიაში და გაზრი და ის ჰაიაშის აი ისა ნაცარმოებიდან რომ გარაქტიონ აიგო ის თემა მუთბარი რომ დადეს სოპრიოსი და ეს ამაზე სტატიას გავაკეთე ეს მოკრია მაინც გადავიტანეთ ჩემი მეგვე საერთოდ ჩემი მეგვე პოეტია და ის და იაპონად ისე გავაკეთე. გარაქტიონიც გაიცნო იაპონიამის. კი. სამოვალ გეგმებზეც მინდა კითხოთ, აი უშუალოდ თქვენს პროფესიასთან დაკავშირებით, რა იმას ხომ არ გეგმავთ ისევ ერთად თქვათ, ან ცალ-ცალკე საინტერესოა რა გეგმები გაქვთ უახლოეს პერიოდში. დიახ, ის ატონს მუტაზე რომ ჩვენ აღმოაჩინეთ ის სახარება და წარწერა. ეს ძალიან საინტერესო მასალაა ჩვენ ეხლა ვაპირებთ კი გვერდას ჩახვალთ ისე ვაპირებთ არა ჩვენ უკვე მოვახდინეთ ამ ხელნაწერის ფოტოფიქსაცია მუშაობთ ამ თემაზე და უახლოეს მომავალში დაინტერესებულ საზოგადოებას გავაცნობთ ჩვენი კვლევის შედეგებს და სამეცნიერო დასკვნებს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს ხელნაწერი არის აშოტან ბაგრატიონის დაკვეთილი გადაწერილი, ამას უზის თარიღიანი ხელნაწერია, პატარა ტექნიკურ დეტალებსაც რო შევეხოთ, არის თვითონ ეს კოდექსი მოთავსებულია მოოქროვილ ოქროს ყდაში,
მოკლედ ყდაზე არის წარწერა, რომ ეს არის აშოტ ბატონიშვილის დაკვეთით გადაწერილი და სპეციალურად შეწირული, საგანგებოდ შეწირული კარაკალას პეტრე პავლეს სახელობის მონასტრისთვის და მოკლედ ძალიან საინტერესო საკვლევად არის ძალიან საინტერესო მასალა. კვლევის შედეგები დგინდება, რომ ეს ხელნაწერი გადაწერილი უნდა იყოს ათონის ივინონის სავალეში, ათონის ივინონის მონასტერში. მაშინ და ის პოლიტიკური მოგვიანასთან დაკავშირებით, ესე იგი მოგახსენებათ, მაშინ საქართველოს ჰქონდათ ორიენტაცია სხვადასხვა მიმართებით ამ პოლიტიკური მდგომარეობას გააღვო. ხო და ეს ძალიან საინტერესოა ეს ათონზე ეს აქტიურობდა ეს აშოტალი ბატონიშვილი. თქვენ როცა დაასრულებთ მუშაობა, შედეგები გავუშვებთ კიდევ. მადლობა. ძალიან სასიამოვნო იყო და საინტერესო თქვენთან შეხვედრა. შევახსენოთ ტელემაყურებელს ჰიროტაკე მაედა, ქართოლოგი, იაპონელი ქართოლოგი გახდა ჩვენი სტუმარი და ოქროპირ ჯიქური ისტორიკოსი. ჩვენ საუბრობდით ქართულ-იაპონურ ექსპედიციაზე ათონის წმინდა მთაზე. მადლობა. და დილის გადაცემა განთიადით დასრულებულია. ასეთი იყო 29 ივნისი გიორგი მერებაშვილთან და რუსუდან გეჯაძესთან ერთად. დიდი მადლობა ყველას ყურადღებისთვის და ბედნიერ შაბათ-კვირას გისურვებთ. ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე.